ჰომოფობიური ჯგუფები უკვე კინოთეატრებთან იკრიბებიან და ჩვენებების ჩაშლით იმუქრებიან, რაც დაუპირისპირებს პოლიცია ექსტრემისტების აგრესიას. ამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის საქმის განხილვა გადაიდო და პოლიტიკური განცხადებებით დატოვეს ბრალდებულებმა სასამართლოს დარბაზი. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს, სამზე მე მიშა სესიაშვილი ვარ. და გამოშვებას ვიწყებთ თელავში მომხდარი აფეთქებით, რომელსაც ერთი მამაკაცი ემსხვერპლა. ალაზნის გამზირზე აფეთქდა ბუნებრივი აირის სადგური. დაიწვა ოპელის მარკის მსუბუქი ავტომობილი, გარდაცვლილია 45 წლის მგზავრი. აირგასამართ სადგურზე სახანძრო სამშველო ეკიპაჟები იყვნენ მობილიზებულები, ტარდება საგამოძიებო მოქმედებებიც. არსებული ინფორმაციით შემთხვევა იმ დროს მოხდა, როდესაც ავტომანქანის აირით დატუმბვა უკვე დასრულებული იყო. სავარაუდოდ მანქანას გავლილი არ ჰქონდა აცტეკ დათვალიერება. უსაფრთხოება არის მთლიანად დაცული, შემოვიდა მანქანა, ჩაისხა 6 კუბის გაზი, დაახლოებით 9 იმისი, რაც ჩადის მანქანაში. გაზაპროვკების, ანუ გამართვის შემდეგ, რომ დაკეტეს კონკანი და დააფარეს ბაგაჟნიკი, იმის შემდეგ მოხდა გახეთქვა ბალონის. აქ ყველაფერი წესრიგშია. უსაფრთხოება რამდენად დაცულია? უსაფრთხოება არის ყველაფერი დაცული. დაველოდოთ გამოძიებას. მანქანის ბუნებრივი აირით დატომბვის დროს მოხდა აფეთქება. გარდაცვლილია ერთი მგზავრი, მე რა ინფორმაციაც მაქვს. დანარჩენი უკვე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ ადგილზე და ალბათ შეგვაკეთეს ამასთან დაკავშირებით. მანქანა რამდენად ტექნიკურად გამართული იყო? ამაზე მე რა თქმა უნდა ვერ გეტყვით ვერანაირად. თუ იყო დაცული უსაფრთხოების ზომები? ვერ გეტყვით, მე ამ მიმართულებით არ შემიძლია არანაირი პასუხისგაცემა. ჰომოფობი ექსტრემისტები კი უკვე იკრიბებიან ვერისბაღში. მობილიზაცია აქვთ გამოცხადებული სამართალდამცველებსაც. ჰომოფობიური დაჯგუფებები და სასულიერო პირების ნაწილი აცხადებს, რომ ისინი ჩაშლიან ფილმის დაჩვენ ვიცეკვეთ პრემიერას. მათი შეკრების მთავარი ადგილი სწორედ ვერისბაღია. აქედან სულ რამდენიმე მეტრშია კინოთეატრი ამირანი, რომელიც დღევანდელი ხმაურიანი ჩვენებისას სავარაუდოდ მოვლენების ეპიცენტრში იქნება. რადგან სხვა კინოთეატრები, სადაც სეანსებია დაგეგმილი შოპინგ ცენტრებშია განთავსებული. ვერისბაღიდან ნათია ტრაპაიძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, რა მდგომარეობა ამ დროისთვის მანდ? ჯერჯერობით ვერისბაღში განსაკუთრებული მობილიზება არ შეინიშნება იმ ჯგუფების წარმომადგენლების, რომლებსაც დაანონსებული აქვთ დღის მეორე ნახევარში საპროტესტო აქცია კინოთეატრ ამირანთან და ასევე თბილისში და ბათუმში მდებარე სხვა კინოთეატრებთან, თუმცა თქვენც აღნიშნეთ, რომ ამ ტერიტორიაზეც და მიმდებარე ტერიტორიაზეც უკვე არის სამართალდამცავთა მობილიზება. ამ ტერიტორიიდან, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით ვერისბაღში, რამდენიმე მეტრია კინოთეატრ ამირანამდე და სწორედ ამირანი იქნება ერთ-ერთი მთავარი ეპიცენტრი, სადაც მივლენ იმ ჯგუფების წარმომადგენლები, რომლებიც შეიკრიბებიან თავდაპირველად ვერისბაღში და შემდეგ უკვე გადანაწილდებიან სხვადასხვა კინოთეატრთან. სამართალდამცავებს თითქმის მთელ ტერიტორიაზე ყავთ განლაგებული თანამშრომლები, როგორც საპატრულო, ასევე კრიმინალური პოლიციის. შეიძლება ითქვას, რომ წესით ამ აგრესიული ჯგუფის წარმომადგენლებს უნდა გაუჭირდეთ კინოთეატრ რუსთაველამდე მისვლა და საკუთარი გეგმების განხორციელება. ჩვენ ვესაუბრეთ საპატრულო პოლიციის წარმომადგენელს, რომელმაც განაცხადა, რომ მათ აქვს სრული მზადყოფნა იმასთან დაკავშირებით, რომ ბოლომდე მოხდეს იმ ადამიანების უსაფრთხოების დაცვა, ვინც დღეს კინოთეატრში ფილმის ჩვენებაზე მივა. პოლიცია ადგილზე დაიცავს ყველა მოქალაქის უსაფრთხოებას, ამასთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტრო როგორც მარწესრიგზე პასუხისმგებელი უწყება მოუწოდებს ყველა ორგანიზატორს და ასევე მონაწილეს დაიცვას მარწესრიგი, დაიმორჩილოს პოლიციის ყველა კანონიერი მოთხოვნას და ჩვენ მაქსიმალურს ვიზავთ, რომ სამართალდარღვევის შემთხვევაში ყველა დანაშაულზე სამართალდარღვევაზე მოვახდინოთ დღისერი იაფი. მე წინასწარ ესე ვიგებთ რა იქნება, ჩვენ მაქსიმალურს ვიზავთ, რომ დავიცვათ უსაფრთხოება და კონკრეტული სიტუაციიდან მივიღებთ კონკრეტულ გადაწყვეტილებას. როგორც კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, ისე საპატრულო პოლიციის თანამშრომლები ადგილზე მობილიზებულები არიან საკმაოდ რაოდენობა, რომ თავიდან ავიცილოს ნებისმიერ ვერისბაღში შეკრებამდე ამ ორგანიზაციების რამდენიმე წარმომადგენელი ცოტა ხნის წინ კინოთეატრ ამირანთან იყვნენ მოსული, მათ გამოძახებული ყავდათ საპატრულო პოლიცია იმისთვის, რომ პოლიცია შეედგინა სამართალდარღვევის ოქმი იმასთან დაკავშირებით, რომ კინოთეატრის გარეთ არ იყო გაკრული აფიშა იმ ფილმისა, რომლის პრემიერაც და ჩვენებაც იქნება საღამოს თეატრში და როგორც დიმიტრი ლორთქიფანიძემ განაცხადა, ეს იყო დარღვევა კინოთეატრის მხრიდან და შესაბამისად ამ დარღვევაზე რეაგირებას თხოვენ ისინი სამართალდამცავებს, ასევე
ამ ადამიანების პრეტენზია ეხებოდა იმას, რომ ფილმის აფიშაზე თითქოს არ არის მითითება ასაკობრივ შეზღუდვასთან დაკავშირებით და ასევე მათი შეფასებით არ არის ამ დროისთვის ჩატარებული ექსპერტიზა, თუმცა ვინ უნდა ჩაატაროს ექსპერტიზა ცოტა გაუგებარია, იმასთან დაკავშირებით არის თუ არა ფილმში და რა დოზით არის ფილმში პორნოგრაფიული სცენები. ყოველივე აქედან გამომდინარე, ეს ადამიანები ამბობენ, რომ არ უნდა მოხდეს დღეს ამ ფილმის პრემიერა და ისინი გააკეთებენ ყველაფერს შვიდობიანად, როგორც თავად აცხადებენ, რომ დღევანდელი ჩვენებები ფილმისა დაჩვენ ვიცეკვეთ ჩაიშალოს. სხვადასხვა გეგმაზე საუბრობენ ისინი, ერთი ნაწილი ამბობს, რომ ისინი უბრალოდ განთავსდებიან კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე და არ მიცემენ საშუალებას ადამიანებს, რომლებსაც ნაყედი აქვთ ამ ფილმის ბილეთები შევიდნენ კინოთეატრში, ან თავადაც თუ მოახერხებენ, შევლენ კინოთეატრში და უბრალოდ ჩამრთველიდან გამორთავენ მონიტორებს იმისთვის, რომ არ მოხდეს ფილმის გაშვება. ყველა ეს სცენარი არის ამ ეტაპზე წარმოუდგენელი, რადგან როგორც უკვე გითხარით, კინოთეატრ ამირანის მიმდებარედ უკვე დაწყებულია სამართალდამცავების მობილიზება. ეს არის წარმოებაში მიღებული განცხადება შინაგან საქმეთა მინისტრის ბატონ ვახტანგ გომელაურის სახელზე. ასლი გადაეგზავნა მთავარ პროკურატურას. წარმოებაში მიღებულია და დასაშვებია, ანუ ჩვენი განცხადება საჩივარი როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში, ისე მთავარ პროკურატურაში ველით მათგან რეაგირებას. მანამდე ეხლა ვეკეთებ. მანამდე ჩვენ დამატებით მტკიცებულებებს წარვადგენთ. მათ შორის არის პორნოგრაფიული სიუჟეტის კონტენტის ამონარიდი, რომელიც წარედგინება შინაგან საქმეთა სამინისტროს სტანდარტული წესით და ასევე იქნება სწორედ აი ეს ფაქტი, რომელსაც ახლა ჩვენ დაგვიფიქსირებს საპატრულო პოლიცია, რომ კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე სააფიშო სივრცეში საერთოდ არ იკითხება აფიშა. ჩვენ ვაპირებთ, რაც ლეონას გასხვერებას ქვის, რომ არაძაადობრივად ჩავშალოთ ხალხის ხელის დატკბის გარეშე, დაუშვათ ერთ-ერთი ვერსია იყო, რომ გამოგვერთო პირდაპირ საოპერატოროდან. მაგალითად მივიწევ კამერებისკენ, თავში ხდება ჯოხები, მე ხელს არ ვანძრევ, პოლიციის ჯოხებს ვეძახ. მე ხელს არ ვანძრევ და მივდივარ და ბოლოს იმდენი ვართ, რომ ყველას ვერ გვიტყავენ და იმედია, რომ არ დაგვარტყავენ და ვაღებთ შვიდაც ლამაზად კარს და სტეპსელიდან თავდეს თუ ეს კერძო საკუთრება კიდევ ემუქრება ჩემ ფასეულობებს, ეკლესიას, შვილების მომავალს, მაგრამ როგორ აძალდობა. დიმიტრი ლოსკიფანიძე მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს რიგი კანონდარღვევების გამო გამოყენებულია პორნოგრაფიული მომენტები ამ ფილმში, პორნოგრაფიაა პირდაპირ, ჩვენ ეს ვნახეთ. აქედან გამომდინარე ჩვენ ვითხოვთ რეაგირებას შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, ვითხოვთ დაინიშნოს ექსპერტიზა. ასეთია განცხადებები, რომელიც გაკეთდა უკვე აქციის ორგანიზატორების მხრიდან, როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით მათი მხარდამჭერების და ამ ორგანიზაციების წევრების შეკრება ვერისბახში არ დაწყებულა. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ზუსტად ვის ნახევარზეა დაგეგმილი კინოთეატრ ამირანში პირველი ჩვენება და სავარაუდოდ და უკვე გაცხადებულად შეიძლება ითქვას, რომ სწორედ კინოთეატრი ამირანი იქნება დღეს მოვლენების ეპიცენტრი. შესაბამისად, ტერიტორიაზე, მიმდებარე ტერიტორიაზე ყველა მხრიდან აბსოლუტურად უკვე სამართალდამცავების მობილიზებას დაწყებულია. ნათია ტრაპაიძე გვერდებოდა ვერისბაღიდან, სადაც იკრიბებიან როგორც სამართალდამცველები, ასევე ჰომოფობიური ჯგუფის წარმომადგენლები. ფილმის დაჩვენ ვიცეკვებთ ჩვენებები დღეს საქართველოში 6 კინოთეატრში გაიმართება. ჰომოფობიური ჯგუფები უკვე რამდენიმე დღეა იმუქრებიან, რომ ჩაშლიან ქართველი მოცეკვავე ბიჭების ისტორიაზე გადაღებული ფილმის ჩვენებას. კინოსეანსები კი საქართველოში სულ 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. უნდა ითქვას, რომ მიუხედავად საზოგადოების მცირე ნაწილის აღშფოთებისა, ყველა ბილეთი რეკორდულ დროში გაიყიდა. თავად ფილმი კი არაერთი საერთაშორისო ფესტივალის რჩეულია და ოსკარზე ნომინირების რეალური შანსებიც გააჩნია. ეს არის ქართული ფილმი, რომელსაც საერთაშორისო წარმატება აქვს უკვე. ოსკარზე არის ნომინირებული და საქართველოს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ამ ფილმის წარმატებას ხელი შეუწყოს. საერთაშორისო ჩვენებები შეეძლოთ მოეწყოთ. მე გავიხსენებ მანდარინების შემთხვევას, როცა საქართველოს ხელისუფლება აქტიურად იყო ჩართული, ზუსტად იგივე სიტუაციაში, როცა ესტონური პროდუქცია იყო და ამ შემთხვევაში ან უბრალოდ არაფერს არ აკეთებენ და საერთოდ მის უსაფრთხო ჩვენებაზეც კი კითხვები ისმება და ეს აჩვენებს მხოლოდ ერთ რამეს, რომ ჩვენ ქვეყანაში დგას სერიოზული პრობლემა თავისუფლების შეზღუდვის, ღირებულებების პრობლემა და ცალკეული ჯგუფები უბრალოდ ავიწროვებენ იმ ადამიანებს, რომლებიც არ მოსწონთ. როდესაც რაღაცა ჯგუფები იდეოლოგიური თვალსაზრისით იღებენ გადაწყვეტილებას, რომ მათ უნდა გადაწყვიტონ, რა უნდა მოგვეწონოს და რა არ უნდა მოგვეწონოს, რას უნდა ვუყურებდეთ და რას არა, ეს ნიშნავს, რომ მაშინ უკვე ტოტალიტარულ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ტოტალიტარულ სახელმწიფოში ვცხოვრობთ და უნდა ვაღიაროთ, რომ მაშინ ჩვენ გვყავს
ცენზორი შავრაზმელები, რომლებიც ტრადიციულად დახელოვნებულები არიან, ესე იგი, მშვიდობიანი ადამიანების დარბევაში და ძალადობაში, ეს ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ ამბობენ, რომ აი ჩვენ არ ვაპირებთ ძალადობას, მე არ მჯერა, რომ ეს ასე იქნება. კიდევ ერთხელ მოუწოდებ იმ ფარღალალა სამინისტროს, რომ ამჯერად მაინც გამოიჩინონ ეს მათი სამოქალაქო ვალი არის, რომ დაიცვან ეს ადამიანები, ისინი არიან ამ ქვეყნის მოქალაქეები. ეს არის სახელმწიფოს მიერ ბოროტად გამოყენებული ძალები, ვითომ როგორც გუშინ პოლიციამ გამოაცხადა, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლება. ეს არ არის გამოხატვის თავისუფლება, ეს არის ტერორი და ეს არის აი ეკლესიაც, რომელიც აი ამ ყველაფრის მერე და კიდე ბედავს და ხმას იღებს, ვითომ ჭყალებს საშინელი სიტყვა, მაგრამ ეკლესიის სიტყვით მამათმავლობის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეს ჯგუფები სხვაზე საერთოდ არაფერზე არ ღელავენ ამ ქვეყანაში, უამრავი რაღაც პროცესი მიდის, უამრავი რაღაც პრობლემა არაფერზე არ ღელავენ, ყოველთვის აქვთ ხოლმე აი ასეთ თემებზე რაღაცა კართულება გამორბია ქუჩაში ძალიან ხშირად. ეს ხდება ხელისუფლების ხელშეწყობით პირდაპირ და მათ მიერ მანიპულირებადია ხშირად ეს ჯგუფები და მე პირადად ეჭვიც არ მეპარება, ეს არის პრაქტიკულად პროსახელისუფლება ჯგუფები. და ეგრეთ წოდებული ქართული მარშის წარმომადგენლება დღეს დილით გააკეთეს განცხადება ასევე ლევან ვასაძის თანამოაზრეებმა და სასულიერო პირების ნაწილმა. ისინი ამბობენ, რომ ჩაშლიან მსოფლიოში აღიარებული ქართულ-შვედური ფილმის ჩვენებას. ამ ადამიანების მტკიცებით ქართული წარმოშობის რეჟისორის ლევან აკინის ნამუშევარი არის გარყვნილების პროპაგანდა და ისინი ფიქრობენ, რომ მისი ხილვა მაყურებელში ჰომოსექსუალურ ლტოლვებს აღწევს. დღეს 4 საათზე ფილარმონიასთან დაიწყება ქართული მარშის საპროტესტო აქცია, რომელიც მიმართული იქნება გეი პროპაგანდისტული ფილმის ჩვენების წინააღმდეგ და ჩვენ საქართველოს მოსახლეობას ვაძლევთ იმის გარანტიას, რომ ამ ფილმის ჩვენება არ შედგება. განთავსებით კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე გავაკეთებთ ერთგვარ ჯაჭვს და აგრეთვე გავაკეთებთ სიცხვილის კორიდორს, რომელიც სიცხვილის კორიდორშიც აი ამ ჯაჭვთან მისვლამდე მოუწევს გავლა თითოეულ იმ ფილმის მესვეურს, ეს იქნება პროდიუსერი, ეს იქნება თქვათ რეჟისორი მგონი აქ არ არის, ну დანარჩენები ვინც არიან, ამ ადამიანებს მოუწევთ ამ კორიდორში გასვლა. ჩვენი მიზანი ეს არის, რომ არ შედგეს და როგორც მინიმუმ გაპროტესტეს და ნახობს თელმა საზოგადოებამ ვიღაცა 100 თუ 200 ვიღაცა ნაძირალა არ არის საქართველოს და სუხიშვილები არ არის ის თემატიკა, რასაც ესენი ჩვენ წარმოგვიდგენთ. ხო რითიც შეუძლებთ ყველანაირად ვესტებით, რომ ეს ჩვენებები არ ჩატარდეს. ეს ბლოკირება იქნება პოლიციასთან ერთად რაღაცა შეხლა შემოხლა იქნება რაღაც მეტნაკლებად, ჩვენ არ ვცემა და წეპას არ ვაპირებთ. ჩვენ მივმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და მთავარ პროკურატურას ორი ძირითადი არგუმენტის მოშველიებით, რომ ფილმი დაჩვენ ვიცეკვეთ შეიცავს პორნოგრაფიულ კონტენტებს. რაც ჩვენი სისხლის სამართლის კოდექსის 255 მუხლის პირველი ნაწილის თანახმად არის გამომრიცხავი გარემოება ასეთი ფილმის კინოჩვენებაში და კინოგაქირავებაში ჩაშვებასთან დაკავშირებით. ფილმის გაშვების ორგანიზატორებს ეყოთ თავხედობა და ცენტრალურ აფიშებზე, ისე როგორც ეს კანონმდებლობით არის განსაზღვრული, დაიტანეს ასაკობრივი ცენზის გამსაზღვრელი გრიფი ლათინური ასობგერა R. თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო ღიად დაარღვევს კანონს, ჩვენ აღნიშნულზე აპელირებით მოვახდენთ ზეწოლა შინაგან საქმეთა სამინისტროზე. ვაპირებ იმას, როგორც მართლმადიდებელი მღვდელი მშვიდობიანად დავდგე და ჩემი მშვიდობიანი ყოფნით ცხადია გავაპროტესტო გარყვნილების, სიბილწის, უზნეობის პროპაგანდირება და ტირაჟირება. ჰომოფობიური ჯგუფების მხრიდან გამოთქმულ მუხარას, რომ ფილმის ჩვენებას ჩაშლიან, ხელისუფლება გამოხატვის თავისუფლებად მიიჩნევს. როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, დაცული და გარანტირებული იქნება იმ მაყურებლის უფლებაც, რომელსაც ფილმის დიდ ეკრანზე ნახვა სურს. და ასევე დაცული იქნება ამ კინოსეანსით უკმაყოფილო მოქალაქეთა უფლებებიც, თუ კი ისინი თავისი პროტესტით საფრთხეს არ შეუქმნიან საზოგადოებრივ წესრიგს. მე მოუწოდებდი ყველას, რა თქმა უნდა, სიმშვიდისკენ და შემდეგ უკვე გემოვნების ამბავია, ვის დააინტერესებს, რომ ეს ფილმი ნახოს და ვის არ დააინტერესებს და გაუჩნდება პროტესტის განცდა. მნიშვნელოვანია, რომ ეს პროტესტი იყოს მშვიდობიანი და არ გადავიდეს იმ ზღვარს, რომელიც არის კანონის
დარღვევა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გააკეთა განცხადება და ყველა ადამიანის უსაფრთხოება იქნება დაცული. და ბატონ კახი, თქვენ თუ გაქვთ ნანახი ეს παιδί? სად მაქვს ფილმის ბოლოს ფილმი როდის ნახე და კინოშოუს იყავ ნამდვილად არ მაქვს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ლევან ვასაძე იმუქრება, მათ შორის სამართალდამცავების მიმართ იმუქრებოდა ვასაძე, მაგრამ სრული დაუსჯელობა მიმართავს ხელისუფლება მის მიმართ და სხვა პრორუსული ჯგუფების მიმართ, მაშინ, როდესაც ხელაღებით ებრძვის პროდასავლურ ჯგუფებს, პროდასავლურ ოპოზიციას, პროდასავლურ მედიას, პროდასავლურ არასამთავრობო სექტორს. ჩემი აზრით ძალიან ნათელია, რას ნიშნავს ეს და რაზე მეტყველებს. ყველა ეს ჯგუფები და მათ შორის სამწუხაროდ არიან სასულიერო პირები და არა ერთი, რომლებიც ახლა ამ კამპანიას აგორებენ, ეს პირველად არ ხდება, არიან ჩვეულებრივი პროპუტინული ფაშისტები და საქართველოს თავისუფლების მტრები. ჩვეულებრივად. თქონა მათაც აქვთ უფლებები როგორც ყველა სხვა მოქალაქეს, მაგრამ მათი შეფასება უნდა იყოს ცალსახა და ჩემპერად და ჩვენი პოლიტიკური გუნდის პოზიცია არის თავისუფლების დაცვა ამ ქვეყნის. და ეს ხალხი გათავხედდა ივანიშვილის პოლიტიკის შედეგად, იმიტომ რომ ივანიშვილი მათ იყენებს საკუთარი ოპონენტების წინააღმდეგ და საკუთარი პოლიტიკური დღისწესრიგის გასატარებლად ჩვენი ქვეყნის ინტერესების და ჩვენი ქვეყნის შიგნით ადამიანების თავისუფლების ინტერესების საწინააღმდეგო. ადამიანების თავისუფლებას ხელი ამ ქვეყანაში ვერავინ უკანონო გზით ვერ უნდა შეუშალოს. და თუ ამ ქვეყანას ყავს მთავრობა და ყავს პოლიცია და ყავს თქვა რაღაცა ჩვენ ვართ სახელმწიფო უნდა იცადოს, რომ ადამიანების უფლებები უნდა იყოს დაცული და უსაფრთხოება უნდა იყოს დაცული. და ამავე თემაზე განცხადება გააკეთეს შინაგან საქმეთა სამინისტროში, სადაც ამბობენ, რომ პოლიცია მისი კომპეტენციის ფარგლებში არ დაუშვებს კინოჩვენების ჩაშლას და ყველა საზოგადოებრივ ჯგუფს პროტესტის მშვიდობიანი და კანონიერი ფორმების დაცვისკენ მოუწოდეს. ერთ-ერთი პრიორიტეტია გამოხატვის თავისუფლება. შინაგან საქმეთა სამინისტრო უზრუნველყოფს როგორც საზოგადოების უსაფრთხოებისა და მარწესრიგის დაცვას, ასევე თითოეული ადამიანის გამოხატვის თავისუფლებას, რომელიც არ გასცდება კანონით დასაშვებ ფარგლებს. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ყველას დაიცვან კანონის მოთხოვნები. წინააღმდეგ შემთხვევაში პოლიცია იმოქმედებს საკუთარი მანდატის ფარგლებში და სამართალდარღვევის თითოეული ფაქტი დაუყოვნებლივ იქნება აღკვეთილი. რა დახვდება ტრამპს საქართველოში? კითხვა ვაშინგტონ ეგზამინერმა 31 ოქტომბერს დასვა. ამერიკელი ჟურნალისტი წერს, რომ მილიარდერ ბიძინა ივანიშვილის დავალებით საქართველოს ხელისუფლება თვალს ხუჭავს რუსულ აგრესიაზე და მიაჩნია, რომ ტრამპის ვიზით შეუძლია პუტინის აგრესია ერთგვარად შეაკავოს. ამ სტატიას კი იმავე გამოცემაში საავტორო წერილით უპასუხა თამარ ჩუგოშვილმა. გააკრიტიკა ამჯერად უკვე ამერიკელი ჟურნალისტი და ამტკიცებს, რომ ტრამპს საქართველოში წარმატებული დემოკრატიული რეფორმები დახვდება. მას ასე მართველი პარტია ჟურნალისტ თავდასხმის გეოგრაფიას და არეალს აფართოებს, ოპოზიცია კი შიშობს, რომ ტრამპს საქართველოში ჩამოსვლის შემთხვევაში მხოლოდ მიტაცებული სახელმწიფო დახვდება. ნინო სამყურაშვილი განაგზობს თემაზე საუბარს. პირდაპირ ეთერში ნინო, ვის რა პასუხი აქვს კითხვაზე, რა დახვდება ტრამპს საქართველოში? დიახ, საერთაშორისო მედიაში არის ერთგვარად წერილების ომი, რას აღმოაჩენს ტრამპი საქართველოში, ამ სათაურით გამოაქვეყნა თამარ ჩუგოშვილმა თავისი წერილი და თამარ ჩუგოშვილმა ძირითადი ნაწილი თავისი დაუთმო იმას, თუ როგორი რეფორმები არის ჩატარებული და ასევე მეორე ნაწილი და უმთავრესი ეთმობა სწორედ ოპოზიციის კრიტიკას აი ამ საერთაშორისო წერილში. თამარ ჩუგოშვილი იქ წერს პირდაპირ იმას, რომ ოკუპაციის ნაწილთან მიმართებაში, რომ ქვეყნის ტერიტორიების 20% ის ოკუპაცია 2008 წელს განხორციელდა, მაშინ როდესაც სათავეში არის ამჟამინდელი ოპოზიცია იყო. ოპოზიცია კი ამბობს, რომ ეს ყველაფერი არის გაუგონარი, რადგანაც აქ ქვეყნის ინტერესების დაცვა საერთოდ არ იკვეთება და ძირითადად ოპოზიციაზე არის მიმართული, თუ როგორ უნდა გააკრიტიკოს ისინი. თამარ ჩუგოშვილს, როგორც ჩანს, ოპოზიციაც დარწმუნებული არის ამაში, რომ არ მოეწონა ის წერილი, რომელიც რამდენიმე დღის წინ სწორედ ვაშინგტონ ეგზამინერმა გამოაქვეყნა და ეს არის ჟურნალისტ თომას როგანის მოსაზრებელი, რომელიც თავის მხრივ ეყრდნობოდა გიგაპოკერიას მოსაზრებებს და თომას როგანი თავის მოსაზრებაში წერს იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთს აქვს ახალი შესაძლებლობები საქართველოში და ეს ყველაფერი გამოწვეული არის იმ პირობებში, როდესაც მილიარდერი ბიძინა ივანიშვილი არის ხელისუფლების სათავეში და რომ ხშირად თვალის დახუჭვა ხდება რუსეთის აგრესიაზე. ქართულ ოცნებას ბიძინა ივანიშვილის ხსენება, როგორც ჩანს, ამ ნაწილთან მიმართებაში ძალიან არ მოეწონა და საპასუხო რეაგირება ამ ყველაფერს მისცა. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არის ქვეყნის ინტერესების ღალატი, რადგანაც ბიუჯეტიდან ფული არ უნდა იხარჯებოდეს ოპოზიციის კრიტიკაზე საერთაშორისო მედიაში, არამედ უნდა იხარჯებოდეს ქვეყნის ინტერესების დაცვაზე.
ივანიშვილის რეჟიმი ძალიან დიდ სახელმწიფო რესურსს, ჩვენი გადასახადის გადამხდელების ფულს ხარჯავს ლობისტურ კომპანიებში იმისთვის, რომ გადაფაროს ის შეცდომები და დანაშაულებრივი ქმედებები, რასაც ჩადის მისი რეჟიმი საქართველოში. ახლა ვხედავთ, რომ ძალიან გააქტიურებულია და გამკაცრებულია კრიტიკა დასავლელი პარტნიორების მხრიდან და ის მხოლოდ გამკაცრდება არჩევნებამდე. და ამის საპასუხოდ და გადასაფარად ვხედავთ აი ესეთ უსუსურ სამარცხვინო ტყუილების შემცველ სტატიებს ჩუგოშვილის და შესაძლებელია სხვა ქართული ოცნების წევრების მხრიდანაც. პასუხად მივიღეთ გადასახადის გადამხდელების ფულით დამუშავებული ან ლობისტების მიერ პარტიული პასუხი, სადაც ოპოზიციას აკრიტიკებს, იმიტომ რომ მაგათმა არჩევნები წააგესო, ეს აბსურდი და მთელი წერილის გზავნილი არის როგორ სტარი და ცუდია ოპოზიცია და როგორ ყვავის საქართველოს და როგორ რუსეთთანაც კი არის ოკუპაცია, მაგრამ რამე განსაკუთრებული კი არ ხდება. საფრთხე დიდი კი არ არის. ანუ განგაში ზარს კი არ ეკავენ, რომ გჭირდება რამე. არა, კმაყოფილებას გამოთქვამენ იმითი თვითონ როგორებიც არიან და ხო, აი ისე ფუტნოუტად არის, რომ ოკუპაცია კი არის, მაგრამ ჯამში ყველაფერი კარგად არის. ეს არის მაგალითი იმისი ივანიშვილის გუნდი, როგორ ფლანგავს ჩვენ სახსრებს, არა ქვეყნის ინტერესებს, თუმცა რაღაცა პარტიის ინტერესებს. ანუ მან პასუხი გამოიყენა ჩვენთან საკამათოდ მხოლოდ და არა რაიმე საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ახალი გზავნილისთვის. ოპოზიციაში ამბობენ, რომ კრიტიკა დასავლეთის მხრიდან კიდევ უფრო გაძლიერდება 2020 წლის არჩევნების მოახლოებასთან ერთად, რადგანაც საერთაშორისო პარტნიორებიც გრძნობენ და კარგად ხედავენ იმას, თუ რა ხდება ქვეყანაში და ამიტომაც ქართული ოცნების მხრიდანაც მათ აქვთ მოლოდინი, რომ ასეთი საპასუხო წერილები და ასეთი ბრძოლა მათ წინააღმდეგ ყოველთვის იქნება აქტუალური. დღეს ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა ლელოშიც. ქართული ოცნება არ კმაყოფილდება იმით, რომ საკუთარ მოსახლეობას აყრის თვალში ნაცარს და აბრმავებს და თვალებს თხრის, ახლა უკვე დასპონსორებული სტატიების მეშვეობით ცდილობენ როგორმე ჩვენს უცხოელ მეგობრებს და პარტნიორებს დააჯერონ, რომ საქართველოში ყველაფერი ყვავის და კარგადაა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ისევე როგორც სხვა ქვეყნის პრეზიდენტებს საქართველოში დახვდება ძალიან დიდი პოტენციალის და რესურსების, პირველ რიგში ადამიანური რესურსების მქონე ქვეყანა, რომლის განვითარებას მიზანმიმართულად აფერხებს ოლიგარქი, რომელმაც მიიტაცა სახელმწიფო და რომელიც ახლა ცდილობს ჩაიჯიბოს ამ ქვეყნის ყველა რესურსი. იყიდოს ყველა, ვის იყიდვა შესაძლებელია და მოგვიდოს და გააჩვენოს ის ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან მის ქვეყნის საწინააღმდეგო მოქმედებებს. რატომ იხარჯება გადამხდელების ფული ასეთ სტატიებში? ამასთან დაკავშირებით პასუხს ითხოვს ოპოზიცია. ჯერჯერობით სტატიის ავტორს თამარ ჩუგოშვილს ამ ოპოზიციის ბრალდებებზე და განცხადებებზე პასუხი არ გაუწია, რადგანაც ის საქართველოში არ იმყოფება და ბრიუსელში არის ვიზიტი და რაც შეეხება უმრავლესობის სხვა წევრებს, სავარაუდოდ დღის განმავლობაში მათი მხრიდან ამ საკითხზე კომენტარები და განმარტებები გაკეთდება. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა წერილების ომზე. ბიძინა ივანიშვილს ეშინია ჩვენი და ეშინია ძალაუფლების დაკარგვის. ამ განცხადებით დატოვეს დღეს სასამართლო დარბაზი მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ. როგორც ანაკლიის კონსორციუმისა და TBC ბანკის დამფუძნებლები ამბობენ, ფულის გათეთრების მოტივით დაწყებული გამოძიება არის მხოლოდ ივანიშვილის დაკვეთა. დღეს მათ ქვეყნის არაფორმალურ მმართველს სასამართლოდან მიმართეს და პოლიტიკურ პენსიაზე გაშვებას დაპირდნენ. მაკა ჩიხლაძე ადევნებდა თვალს დღევანდელ სასამართლოს ხდომას, რომელიც უჩვეულოდ ხანმოკლე აღმოჩნდა. მაკა რა უთხრეს დღეს მამუკა ხაზარაძემ, ბადრი ჯაფარიძემ და ავთანდილ წერეთელმა ბიძინა ივანიშვილს. მიშა, მიუხედავად იმისა, რომ სასამართლო პროცესი გადაიდო, დღეს აქ შეკრებილი მედია და ეს ლოკაცია თბილისის საქალაქო სასამართლო გამოიყენეს მამუკა ხაზარაძემ, ბადრი ჯაფარიძემ და ავთანდილ წერეთელმა პოლიტიკური ტრიბუნა იყო ერთგვარი, სადაც გაკეთდა საკმაოდ მკაცრი განცხადებები. ყველა ამ განცხადების ადრესატი იყო ბიძინა ივანიშვილი და როგორც შეინაღნიშნე, მას უწინასწარმეტყველეს ხანგრძლივ პოლიტიკურ შვებულებაში წასვლა. მამუკა ხაზარაძემ თქვა, რომ მას ეშინია ბიძინა ივანიშვილს პირადად ხაზარაძის, მისი გუნდის და ეშინია ძალაუფლების დაკარგვის, თუმცა
თუმცა ლელო მამუკა ხაზარაძის გაერთიანება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ივანიშვილი პოლიტიკიდან წავიდეს. რაც შეეხება ბადრი ჯაფარიძეს, მასაც საკმაოდ მკაცრი განცხადებები ჰქონდა დღეს. მან თქვა, რომ ანტისახელმწიფოებრივია ის საქმე, რომელსაც კერავს ბიძინა ივანიშვილის პროკურორი მათ წინააღმდეგ და ეს არის არაფერი ამ საქმეს საერთო არ აქვს არც სამართალთან და არც იურისპრუდენციასთან. რაც შეეხება ავთანდილ წერეთელს, მისი თქმით, საერთოდ არ არსებობს საქმე, რომელსაც ფულის გათეთრების საქმე დაარქვეს, რადგან ფული არ იყო შავი, შესაბამისად ვერ გათეთრდებოდა და ის ფული, რომელსაც ედავებიან, ავთანდილ წერეთლის თქმით, თავიდანვე თეთრი იყო. ეს ქვეყანა არ არის თქვენი ღირსი და თქვენაერი მმართველობის ღირსი და მე გპირდებით და ამას გავიმეორებ სულ იმ უამრავ ათასობით ადამიანთან ერთად, რომელიც ჩვენ გვერდება, ამ რეალობას შევცვლით უკეთესობისკენ, თქვენ გაგიშვებთ პოლიტიკურ ძალიან დიდ გრძელვადიან შვებულებაში თქვენ თანამოაზრებთან ერთად და კიდევ ერთხელ მინდა მივმართო ოცნების ეგრეთ წოდებულ უცხოეთში განათლებულ ან აქ დიპლომ აღებულ ახალგაზრდებს გცხვენოდეთ ესეთ რეჟიმს რომ ემსახურებით, გცხვენოდეთ იმ რეფორმების, რომელიც ვერც ჩაატარებთ და გცხვენოდეთ იმ სიცარიელის, რომელიც არ გაგაჩნიათ, თქვენ არ გაგაჩნიათ მიზანი, თქვენ არ გაგაჩნიათ გეგმა, თქვენ არ გაგაჩნიათ თავმოყარეობაც კი, იმიტომ რომ ესეთ უსამართლობას თქვენ ეგუებით. გომურის არ გამოცხადება დაზარალებულად, ეს არის საბოლოო წერტილი თქვენი ადამიანობის და თქვენი დამოკიდებულების საერთოდ სამართალთან და სამართლიანობასთან. სამწუხაროდ ამ ადამიანებს გარდა პირადი შურისძიებისა სხვა არაფერი არ ამოძრავებთ. ამიტომ ჩვენ გვაქვს საქმე არა სამართლის ძებნასთან, არამედ აბსოლუტურად დამახინჯებულ მიდგომასთან პროკურატურის როგორც ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტიტუტის მიმართ, რომელიც გამოიყენება პოლიტიკური მიზნებისათვის, აქ საქმე არა გვაქვს. თვითონ იურისპრუდენციასთანაც კი. არაფერი ვერცერთ ვარიანტში განაჩენს ვერ გამოიტანე. არაფერი არ დამიმუშავებია. თეთრი ფული არ გამითეთრებია, არა ვიცი. ესე იძახებოდ ფული გაათეთრ შეუწყო ხელი ფულის გათეთრა. არც მაგათ არ გაუთეთრებია და არც თეთრი ფული როგორ შეიძლება ბანკიდან გამოტანებული იყოს შავი ფული. შეიძლება ფულის გათეთრების საქმეზე აქამდე მხოლოდ ზოგად განცხადებებს ვისმენდი. დღეს პირველად გააჟღერა მამუკა ხაზარაძემ კონკრეტულად რას მოიცავდა ბრალი. როგორც ცნობილი ხდება, 17%-იან სესხზეა საუბარი, რომელიც ასევე იურიდიული პირისგან აიღო მამუკა ხაზარაძემ. ამ შემთხვევაში ბანკის გამტარობით მოხდა ამ თანხის გადმორიცხვა, შემდეგ მისი კონვერტაცია ლარში, რადგანაც ქართულ ბანკში უნდა გადარიცხულიყო და ამ პროცედურას უთვლიან, როგორც ხაზარაძე ამბობს, მას ფულის გათეთრებად. ხაზარაძის თქმით, თუ ეს დანაშაულია, მაშინ საქართველოში ასობით და ათასობით ადამიანი უნდა მისცენ პასუხისგებაში. რაც შეეხება თავად პროცესი 2 დეკემბრისთვის არის გადადებული და დღეს უნდა მომხდარიყო საქმის არსებითი განხილვა. შეფერხება რის გამოც სხდომა გადაიდო, ეხებოდა შემდეგ მიზეზს, რომ მოსამართლე არ იყო საქმის კურსში, რომ ეს პროცესი მის სახელზე იყო ჩანიშნული და მას ამ საქმისთვის ამ ეტაპზე არ სცალია. ძირითადი არგუმენტი არის მარტივი, აქ არავითარ ფულის გათეთრებას არ აქვს ადგილი და ვერ შეიძლება კონდეს. ეს არის ძალიან მარტივი სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობა, სასისხლო ურთიერთობა, რაც დაადასტურა ასევე იმ უცხოელმა მოწმეებმა, რომელიც ჩვენ გამოვკითხეთ და რომლის თაობაზე ჩანგულობა ჰქონდა პროკურატურას მათი ჩვენებების ამოღებაზე, ასე რომ ეს იქნება ჩვენი ხაზი, ტაქტიკა, არავითარი პრედიკატი დანაშაული თაღლითობის არ არსებობს. ეს ცალკე აბსურდია კიდე, რომ ხაზარაძემ და ჯაფარიძემ საკუთარი ბანკი მოატყუეს და ამის შემდეგ გაათეთრეს ფული. წინა სასამართლოს ნომის ეტაპზე სასამართლომ დასაშვებად ცნო ბრალდების ხარის მტკიცებულებები და მტკიცებულებათა ერთობლიობით მან დაადგინა, რომ არსებობდა ალბათობის მაღალი ხარისხის სტანდარტი, რომ საქმე გადაცემოდა არსებითად განსახილვად და გარდა ამისა, რომ არსებობდა საფუძველი ამ ყველაფერზე დაყნობით, რომ საქმეზე დადგარიყო გამომტყუნებელი განაჩენი. როგორც ცნობილია, ამ საქმეს არ ყავს დაზარალებული, მაგრამ სავარაუდოდ უნდა ჰყავდეს მოწმეები, ბრალდების მოწმეები. ჩვენ დღეს პროკურორს ვკითხეთ, ვინ იქნებიან ის მოწმეები, რომლებიც ამ ბრალდებას დაადასტურებენ. პროკურორმა დღეს ამ კითხვაზე არ გვეპასუხა.
მაკაჩიხლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვინ გახდება განათლების რიგით მე-6 მინისტრი ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. 7 წლის განმავლობაში მმართველმა პარტიამ ყველაზე მეტჯერ სწორედ ამ უწყების ხელმძღვანელი შეცვალა. უწყებისა, რომელსაც ის სტრატეგიულ მიმართულებად ასახელებს. ცვლილებები არც ამჯერად შემოიფარგლება მხოლოდ საკადრო როტაციით და იგეგმება გარკვეული სტრუქტურული გადაადგილებაც. რაც შეეხება კანდიდატებს, მათ შორის განხილება მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობაში სოზარ სუბარის დაბრუნებაც, სწორედ განათლების მინისტრის რანგში. საუბარია ასევე მაია მიმინოშვილის კანდიდატურაზეც და სახელდება მილენიუმ ჩელენჯის ხელმძღვანელის მაგდა მაღრაძის კანდიდატურაც. ქართულ ოცნებაში კონკრეტულ გვარებზე ჯერჯერობით ღიად არსაუბრობენ. ბატონ მიხეილ ბატიაშვილის შემოსვლასთან დაკავშირებით მე შეიძლება მქონდეს ინფორმაცია, თუმცა მე ამ ეტაპზე არ ვაჟღერებ ინფორმაციას, ვინაიდან ეს არის მთავრობის კომპეტენცია, სწორედ პრემიერ-მინისტრია ის პირი, რომელიც არის უფლებამოსილი პირველ რიგში ისაუბრობს ამ საკითხთან დაკავშირებით, შესაბამისად ჩვენ ლოგიკურია, რომ გუნდშიც შესაძლებელია გქონდეს დამატებითი კონსულტაციები, ამიტომ აღნიშნულის შესახებ სწორედ პრემიერ-მინისტრის მხრიდან გეცნობება. ეს იქნება უბრალოდ კიდევ ერთი დასტური იმ აბსურდის, რომელშიც ივანიშვილის გუნდი აცხოვრებს ამ ქვეყანას, იქამდეც ეს ვითომ მცირე მთავრობის კონცეფცია იყო სიცრუე, იმიტომ რეალურად ხარჯები არ შეამცირეს. ეხლა კიდე თუ გამოყვეს გარეთ სამინისტრო ამხელა სადღეგრძელობის მე რომელიც ამაზე თქვეს, ეს კიდე დასტური იქნება, რომ ეს ხალხი საერთოდ არაფერზე არ ფიქრობს გარდა ძალაუფლებაში დარჩენისა და გადასახადის გადამხდელობის ფულის ფლანგვისა. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამ სამი კანდიდატურიდან, ვის აირჩევს ივანიშვილი, იმიტომ რომ რეალურად ერთი ზონდერმინისტრი ბატიაშვილი ჩაანაცვლდება სხვა ზონდერმინისტრით, რომლის ამოცანაც იქნება არა განათლების სისტემაში არსებულ პრობლემებთან ბრძოლა, არამედ საარჩევნო ინსტრუმენტალიზაცია განათლების სისტემის. არანაირი სტრატეგიული ხედვა ივანიშვილს არც ერთი მიმართულებით და მათ შორის არც განათლების მიმართულებით არ გააჩნია. განათლების სისტემის ინსტრუმენტალიზაცია საარჩევნოთ, საჯარო მოხელების გამოყენება საარჩევნოთ, ეს არის მისი მთავარი ამოსავალი წერტილი. მეტი კომფორტი ხალხის ხარჯზე ხელისუფლება პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლებისთვის უცხოეთში მივლინებებისთვის გამოყოფილი წარმომადგენლობითი ხარჯების გაზრდა გადაწყვიტა. რიგ შემთხვევაში ჩინოვნიკების სამივლინებო დანამატები 40%-ითაც კი იმატებს. ოპოზიცია ხარჯის მატებას და ზრდას არა მიზანშეწონილად მიიჩნევს. კითხვებს აჩენს ისიც, რომ შესაბამისი ბრძანება მთავრობას ვებგვერდზე აქამდე არ აქვს ატვირთული. აქამდე მოქმედ რეგულაციას ჩაამატეს ფაქტიურად 5 პოზიცია, ეს ეხება ძირითადად პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლებს, მისი დელეგაციის წევრებს, მის პრეს-სპიკერს მაგალითად, მისი დელეგაციის ხელმძღვანელს, რომელიც აქამდე არასოდეს არ იღებდა სამივლინებო დანამატს და ის თუ ზუსტად რა თანხები დაიხარჯება სამივლინებო ხარჯებზე დამატებით, ეს იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ სალომე ზურაბიშვილის ვოიაჟი და მისი დელეგაციის შემადგენლობა რა სიდიდის იქნება. ფაქტია, რომ მთავრობის ახალი დადგენილებით და გახარიას ხელმოწერით 30-დან 40%-მდე დამატებით მოუწევთ ამ ადამიანებისთვის სამივლინებო დანამატების, ანუ ფაქტიურად ჯიბის ფულის დამატებით მიცემა. ჩააგდესია ამ მოთხოვნით ანადოლიძე იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე მივიდა, სადაც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატს გოჩა ჯეირანაშვილს უსმენენ, ის ბოლო კანდიდატია. დოლიძე დეპუტატებს სიის ჩაგდებისკენ მოუწოდებს, რადგან ფიქრობს, რომ სხვა ალტერნატივა უბრალოდ არ არსებობს. არ შეიძლება პარლამენტმა გააკეთოს არჩევანი ცუდსა და უარეს შორის, აცხადებს იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი. ჩვენი რადიკალური და პრინციპული მოთხოვნაა, რომ საქართველოს პარლამენტმა ჩააგდოს მოსამართლეების ეს სია. მე დღეს ცალსახად მორიგჯერ და ხმამაღლა ვახმოვანებ ამ მოთხოვნას. დაუკავშირდნენ ჩვენი მოქალაქეები საკუთარ დეპუტატებს. მე დღეს მივწერე უკვე დავით ჭინაძეს, რომელიც არის ჩემი რაიონის მაჟორიტარი, რომ და გაუგზავნონ აეს ფირნიში. ჩააგდონ სია. ამ სიის ჩაგდებას არა აქვს ალტერნატივა. არ შეიძლება საქართველოს პარლამენტმა გააკეთოს არჩევანი ცუდსა და უარეს შორის. თბილისის მერს კორუფციულ გარიგებაში ადანაშაულებს საკრებულოს უმრავლესობის ყოფილი წევრი ვატო შაქარიშვილი. მისი თქმით, დანაშაულის ნიშნები იკვეთება მიწის ადგილმონაცვლეობის, მშენებლობის ნებართვებისა და შენობებისათვის კოეფიციენტების მინიჭების საკითხებში. დეპუტატის მტკიცებით, მუნიციპალური მერიის საკუთრებაში არსებული მიწების გამოყოფით კერძო კომპანიებს უზრდიან კოეფიციენტს და ამ სქემაში ჩართულია ქალაქის მერია. შაქარიშვილის თქმით, თბილისის მერი მის სამეგობროს ლობირებს და ნებართვებით კალათის ახლო გარემოცვაზეა გაცემული.
საკრებულოს დეპუტატი კალაძეს ფხაკაძეების ან საუბარია ვისოლიჯ ჯგუფზე და მათი ბიზნესის ლობირებაში სადანაშაულებს. ჩახარიშვილი მერს საკრებულოში იბარებს, თავად კალაძე კი ამ ბრალდებებს დღეს არ პასუხობს. მერიაში კორუფციული სქემების ფანტაზია არ ელევათ, დღეს ახალი სქემა შემოგთავაზეს, რომლის მიხედვითაც მუნიციპალური მერიის საკუთრებაში არსებული მიწების გამოყენებით კერძო კომპანიებს უზრდიან კოეფიციენტებს. ეს ერთ-ერთი ეპიზოდია, ესე ვთქვათ, იმ კორუფციული სქემებისა, რომელშიც პირდაპირ არის ჩართული დღეს სამწუხაროდ ქალაქის მერია, პირდაპირ იკვეთება მთავრობის დადგენილებებში კორუფციული სქემები. ამ მთავრობის დადგენილებას აწერს ხელს კახა კალაძე. სამწუხაროა, რომ კალაძემ თბილისის საკრებულო აქცია პირად ნოტარიუსად ამბობენ გააკეთა შაქარაშვილმა განცხადება და იმიტომ. აი, მოვჩით ახლა, საერთოდ არ არის საინტერესო. მოვჩით ყველა ერთად და მე. არ არის საინტერესო. სამოქალაქო აქტივისტის და 20 ივნისის აქციის მონაწილის გიორგი მუმლაძის ძმა სამსახურში სასამართლო წესით აღადგინეს, გადაწყვეტილება სააპელაციო ინსტანციამ მიიღო. მანუჩარ მუმლაძის სამსახურიდან გათავისუფლებას კი მისი ოჯახი, მისი ძმის სამოქალაქო აქტივობას და სწორედ 20 ივნისის აქციაში მონაწილეობას უკავშირებდა. 2 აგვისტოს გიორგი მუმლაძემ Facebook-ზე დაწერა, რომ მისი ძმა მანუჩარი, რომელიც 12 წელზე მეტი მსახურობდა წითელ ხიდზე, მესაზღვრეთ გაათავისუფლეს იქიდან და მესტიაში გადაიყვანეს, რაც ტექნიკურად შეუძლებელი იყო. მას სულ მცირე 6 ჯერ უწევდა სვანეთში მივლინება და 1200 ლარიანი ხელფასიდან 600 ლარზე მეტი სწორედ გზაში უნდა დაეხარჯა, რაც ფაქტობრივად გათავისუფლებას ნიშნავდა და რა არგუმენტით სასამართლო მას გაიზიარა. გორის საქალაქო სასამართლოში დღეს იმ არასრულწლოვანის პროცესი გადაიდო, რომელსაც საპატრულო მანქანის გადაცებას ედავებიან. სხდომის გადადება დაცვის მხარის არ გამოცხადების გამო მოხდა. მოზარდის ოჯახი ფიქრობს, რომ არასრულწლოვანზე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ზეწოლა ხდება, რადგან დღეს მას ადვოკატის შეცვლის შუამდგომლობა უნდა დაეყენებინა და ეს პროცესზე არ გაუკეთებია. შეგახსენებთ, რომ არასრულწლოვანი თითქმის 6 თვეა წინასწარ პატიმრობაში იმყოფება პატრულის მანქანის გადაცების ბრალდებით. ბავშვი თვითონ დამიკავშირდა, მითხრა, რომ მე არ ვაპირებ გაჩუმებას, უნდა ვიბრძოლო. მითხრა ადვოკატზე, რომ ვაპირებ დაცილებას, ვკითხე მიზეზი რატო და მიპასუხა ესეთი რამე, რომ მეუბნება, რომ არ ილაპარაკო და არც თვითონ არაფერს არ აკეთებს, ანუ არ ბრძოლობს. ხო და აქედან გამომდინარე არ ვაპირებ გაჩუმებასო. მოითხოვა. გარიგებაში არის გამოძიებასთან? სავარაუდოდ კი, არ არის გამორიცხული. აშკარად მიმდინარეობს ზეწოლა ამ დაკავებულზე და არ უნდათ რომ საქმეში ჩაერთოს დამოუკიდებელი ადვოკატი და საქმეში ჩაერთოს უფლებათა დამცველების წარმომადგენელი. რატომ? მიზეზი რა არის? მიზეზი ეს არის, რომ ამ საქმეში ფიგურირებს პოლიციელი. ფაქტობრივად ყველა გარემოება ადასტურებს იმას, რომ მანქანა კი არ იყო გადაცებული, არამედ გადაცებული იყო თვითონ ეს ახალგაზრდა არასრულწლოვანი. ბრალდებულის პოზიციავე იყო, რომ იგი უნდობლობას უცხადებდა მის ადვოკატს სურდა მისი აცილება, თუმცა მიმდინარე პროცესზე ბრალდებულს ეს პოზიცია არ დაუფიქსირებია და გასაოცარი იყო ბრალდებულის ოჯახის წევრებისთვისვე ეს პოზიცია და გარკვეული კითხვის ნიშნები გაუჩნდათ ამასთან დაკავშირებით. ბრალდების მხარე მსგავსი სახის ინფორმაციას არ ფლობს, რომ ის მიმართ რაიმე სახის ზეწოლა მიმდინარეობდეს, მას აღნიშნული განცხადებაც არც ერთ სხდომაზე არ გაუკეთებია, არც დღევანდელ სხდომაზე. ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახა კალაძე მიიჩნევს, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მმართველი გუნდი საპარლამენტო უმრავლესობას მოიპოვებს. დედაქალაქის მერის განცხადებით, ქართულ პოლიტიკაში ქართული ოცნება არის ერთადერთი ძალა, რომელსაც აქვს შესაძლებლობა მოიპოვოს ისეთი უმრავლესობა, რომ კოალიციური მთავრობის აუცილებლობა აღარ დადგეს დღის წესრიგში. მისივე განცხადებით, მმართველმა გუნდმა საპარლამენტო არჩევნებისთვის მზადება უკვე დაიწყო. ჩვენ დაწყებული გვაქვს მზადება არჩევნებისთვის, ესე იგი რეგიონებში განხორციელდა ანალოგიური შეხვედრები, გრძელდება ეს შეხვედრები და რა ვიცი, როგორც ყველა პოლიტიკური პარტია ემზადება, ისე ქართული ოცნება, მმართველი პარტია ემზადება 2020 წლის არჩევნებისთვის, რომ ხალხის მხარდაჭერით და თანადგომის მიაღწიოთ გამარჯვებას. პროცენტები მე ვფიქრობ, პარტია ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო დღეს არის ერთადერთი ძალა, ვისაც რეალურად აქვს იმის შესაძლებლობა ხალხის მხარდაჭერით და თანადგომის მოიპოვოს ისეთი უმრავლესობა, რომ კოალიციური მთავრობის აუცილებლობა არ იყოს. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მიერ დაკავებული 28 წლის ზაქრო ბუთხუზი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს ის საოკუპაციო რეჟიმმა, ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის ბრალდებით რამდენიმე დღის წინ დააკავა. ბუთხუზი უკვე საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფება.
სასამართლოს შედგა 2000 მაინც გადამახდეინეს და გადავიხადეს იქა და გამოუშვეს ბავშვი. ახლობელია, ხო არ დავასახელებ ვინ არის. როგორი ჯანმრთელობის მდგომარეობა? ჯერ არ ვიცი, არ მინახია ბავშვი. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა სამინისტრო იუწყება, რომ მის ხელმძღვანელს დიმიტრი მედოევს ავსტრიაში დაგეგმილ კონფერენციაზე გამოსვლის საშუალება არ მისცეს და ქვეყანაში არ შეუშვეს, რის მიზეზადაც უსაფრთხოების საკითხები დაუსახელეს. მედოევს ავსტრიაში დაგეგმილ კონფერენციაში უნდა მიეღო მონაწილეობა და სადაც ის აპირებდა საუბარს თემაზე სამხრეთ ოსეთი ისტორია და თანამედროვე რეალობები. და სამართალდამცველების მობილიზება თბილისის თითქმის ყველა კინოთეატრთან, იქ შორი ახლოს შეინიშნებიან ჰომოფობიური ჯგუფების წარმომადგენლებიც. მობილიზებაა გამოცხადებული გალერეა თბილისთან, სადაც ასევე მდებარეობს ერთ-ერთი კინოთეატრი. იქ ჩვენი კორესპონდენტი ვასილ დაბრუნდაშვილი იმყოფება და ის პირდაპირ ეთერში გვეტყვის თუ რა მდგომარეობაა ახლა კინოთეატრთან. ხმიშა შეიძლება ითქვას, რომ კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობა არის მობილიზებული. სამართალდამცველთა ერთი ნაწილი განლაგებული არის პირველ სართულზე, ასევე იმყოფებიან ავტოსადგომზე. სამართალდამცველთა საკმაოდ დიდი რაოდენობა. ჩემს უკან ალბათ მაყურებელიც ხედავს, რომ საკმაოდ ბევრი სამართალდამცველი არის მობილიზებული. მე ხა პირდაპირ ეთერის რეჟიმის მეშვეობით შევეცდები გავარკვიო მათთან, რატომ არის ამდენი სამართალდამცველის მობილიზება ამ კონკრეტულ კინოთეატრში საჭირო და ჩემს ოპერატორს ვთხოვ, რომ გამოყვეს. გამარჯობა, ჩვენ პირდაპირ ეთერის რეჟიმით მოვუწყებლობ. თუ შეგიძლიათ მითხრათ, რატომ გახდა საჭირო ამდენი სამართალდამცველის მობილიზება ამ კინოთეატრში? შეგიძლიათ გვიპასუხოთ? ესეც მიმართეთ. თქვენ ხომ არ შეგიძლიათ რომ გვიპასუხოთ, რატომ იმყოფებით ამდენი სამართალდამცველი? ვიცავთ მართლწესრიგს. კარგით, სამართალდამცველები, რომლებიც აქ ადგილზე არიან მობილიზებულები, აცხადებენ, რომ მართლწესრიგს იცავენ. მე ხა ჩემს ოპერატორს ვთხოვ, რომ გადავინაცვლოთ ოდნავ იქეთ, სადაც ასევე განსაკუთრებით დიდი რაოდენობით სამართალდამცველთა მობილიზება შეინიშნება. სამართალდამცველები აქ გამოჩნდნენ დღის პირველ ნახევარში დაახლოებით 12 საათისათვის და შეიძლება ითქვას, რომ ყოველ წუთს იმატებს მათი რაოდენობა. კინოთეატრი მდებარეობს ჩემგან რამდენიმე მეტრის მოშორებით და განსაკუთრებული მობილიზება სწორედ ამ ტერიტორიაზე შეინიშნება. მე ვთხოვ ახლა ჩემს ოპერატორს, რომ ეს სურათიც შეძლებს დაგვარად გვაჩვენოს. თქვენ ხედავთ, რომ შიდა ტერიტორიაზე დერეფნის ერთ ნაწილში განლაგებულები არიან კიდევ სამართალდამცველთა სხვა რაოდენობა, რომელიც ალბათ შიდა პერიმეტრზე აკონტროლებენ ვითარებას, ასევე ჩემგან მარჯვნივ არიან ასევე სამართალდამცველები. ისინი აცხადებენ, რომ აქ ასეთი რაოდენობა მობილიზება გახდა საჭირო იმისთვის, რომ დაიცვან მართლწესრიგი. ეს არის ბოლო წერტილი, სადაც ჩვენ უკვე ჟურნალისტებს გადაადგილების შესაძლებლობა გვეძლევა. აქედან უკვე კინოთეატრი ტერიტორია იწყება და შიგნით შესვლის შესაძლებლობა ჩვენ ბუნებრივია არ გვეძლევა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენებამდე დარჩენილი არის რამდენიმე საათი, აქ ფილმის ჩვენება უნდა გაიმართოს 19 საათსა და 45 წუთზე და ჯერ შეიძლება ითქვას, რომ არც ერთი სტუმარი მოსული არ არის. როგორც უკვე გითხარით, არაერთი სამართალდამცველი იმყოფება მიმდებარე ტერიტორიაზე. განსაკუთრებული კონტროლი ასევე შეინიშნება თვითონ კინოთეატრის შემოსასვლელში, ანუ პირველ სართულზე და სამართალდამცველები ასევე განლაგებულები არიან როგორც პირველ, მეორე, მესამე და ასევე მეოთხე სართულზე, სადაც უშუალოდ კინოთეატრის შენობა მდებარეობს. ჩვენება, როგორც გითხარით, აქ დაგეგმილი არის საღამოს 8 საათისთვის. ჩვენ ვრჩებით ადგილზე. ადგილზე შეიძლება ითქვას, რომ ყოველ წუთს იმატებს სამართალდამცველთა რაოდენობაც და 4 საათზე დაახლოებით 20 წუთში აქ გარკვეულმა ჯგუფმა დაანონსა, რომ უნდა მოვიდნენ და ეს ჯგუფი ამბობს, რომ ისინი ხელს შეუშლიან აქ ჩვენების გამართვას და ჩვენ ბუნებრივია მოვლენების განვითარების შესაბამისად დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდებოდა გალერეა თბილისიდან, სადაც სამართალდამცველთა მობილიზაცია გამოცხადებული. მსგავსია სურათი ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ასევე პოლიციელები არიან მობილიზებული და სადაც უკვე იკრიბებიან ჰომოფობიური ჯგუფების წარმომადგენლები. თქვენ ახლა კადრში ხედავთ სწორედ ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიას. ესენი კი სავარაუდოდ არიან ის ადამიანები, რომლებიც გააპროტესტებენ ფილმის ჩვენებას. ხედავთ სამართალდამცველთა გადაადგილებასაც. ნათია ტრაპაიძე იმყოფება ახლა შემთხვევის ადგილზე. ის
პირდაპირ ეთერში გვერდთვება ნათია, რამდენადაც ვიცი, ცოტა ხნის წინ კინოლოგების ჯგუფმა დაასრულა მუშაობა კინოთეატრ ამირანის შენობაში. თუ გაქვს ინფორმაცია, რატომ გახდა საჭირო ასეთი ღონისძიების ჩატარება იქ? ამ პროცედურასთან დაკავშირებით განმარტება სამართალდამცავებს არ გაუკეთებიათ, თუმცა თუ გავიხსენებთ პრაქტიკას, ყველა ასეთი ღონისძიების წინ, რომელზეც არის ინტერესი ან რომელსაც შესაძლოა დაესწროს, რომელიმე ოფიციალური პირი ხდება ხოლმე კონკრეტული დაწესებულების შემოწმება, მათ შორის კინოლოგიური სამსახურის მიერ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე მელიქიშვილის მხრიდან, სადაც შეიძლება ითქვას, რომ ყოველწუთიერად მატულობს სამართალდამცავთა რაოდენობა. ცოტა ხნის წინ ერთი ჯგუფი სამართალდამცავებისა უკვე გამოვიდნენ იმ ტერიტორიიდან, სადაც იყვნენ მობილიზებულები და დაიძრნენ კინოთეატრი ამირანისკენ, ასევე მე ოპერატორს ვთხოვ გვაჩვენოს, ოღონდ ფრთხილად ლაპო, ჩაჩავას სამშობიარო სახლის გვერდითა ტერიტორიაა ეს უკვე და ხედავთ როგორ ხდება სამართალდამცავების მობილიზება, შეიძლება ითქვას, რომ ერთი კორდონი უკვე გაკეთებული აქვს მათ სამართალდამცავების ერთი კორდონი უკვე გაკეთებულია. ამ სურათის მიხედვით შეიძლება უკვე იმ დასკვნის გაკეთება, რომ იმ შემთხვევაში თუ იმ ადამიანების ჯგუფი, რომლებსაც სურთ გააპროტესტონ, მეტიც ჩაშალონ დღევანდელი კინოჩვენება, სამართალდამცავები ამ მხრიდან არ მისცემენ საშუალებას, რომ ჩავიდნენ კინოთეატრ ამირანამდე. ასევე ამავე ტერიტორიაზე კადრშიც ალბათ ხედავთ ფილარმონიის უკანა შესასვლელთან სამართალდამცავთა საკმაოდ დიდი ჯგუფია მობილიზებული. ნაწილი სხედან ავტომობილებში, ისინი ჯერჯერობით არ გადმოსულან ამ ავტომობილებიდან, თუმცა რამდენიმე მანქანა ცარიელია, შესაბამისად შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ ტრანსპორტით გადაადგილდებოდნენ, გადასულები არიან უკვე კინოთეატრ ამირანთან. ასევე აქ არის ეგრეთ წოდებული ყვითელი ავტობუსები და ოპერატორს ვთხოვ, რომ გვაჩვენოს ეს კადრიც, სადაც არიან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები. ავტობუსებში თქვენ ახლა კადრშიც ხედავთ, რომ არის ფარები. ასევე ამ სამართალდამცავებს, გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არიან განსაკუთრებულ საქმეთა დეპარტამენტის წარმომადგენლები, ექნებათ ჩაფხუტები და ასევე ხელკეტები. ეს დანაყოფი მაყურებლისთვის ალბათ უკვე კარგად არის ცნობილი, გამოიყენება იმ განსაკუთრებულ შემთხვევებში, ანუ მაშინ, როდესაც უკვე გადაწყვეტილია ან ხდება კონკრეტული აქციის ან მიტინგის დაშლა. რატომ არის საჭირო ცოტა გაუგებარია დღეს დაგეგმილი კინოჩვენების წინ სამართალდამცავთა ასეთი მობილიზაცია კინოთეატრ ამირანთან? გაუგებარია, როგორც უკვე გითხარით, თუმცა სამართალდამცავებმა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი სრულ მზადყოფნას აცხადებენ იმისთვის, რომ ამ სეანსების ჩვენებამ ჩაიაროს ზედმეტი ექსცესების გარეშე და დაცული იყოს ყველა იმ მოქალაქის უფლება და უსაფრთხოება, რომელსაც უკვე ნაყიდი აქვს ბილეთი და დაგეგმილი აქვს, რომ დაესწროს დღევანდელ ჩვენებას. კინოთეატრ ამირანში პირველი ჩვენება დაგეგმილია 19 საათსა და 30 წუთზე, ანუ არც ისე დიდი დროა უკვე დარჩენილი იქამდე და შესაბამისად უკვე განსაკუთრებული მზადყოფნა აქვს პოლიციასაც გამოცხადებული. ეს დანაყოფი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ. ესენი არიან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები. თქვენ კიდევ ერთხელ განმეორდებით და გეტყვით, რომ ხედავთ მათ ავტობუსებში ფარებს, ჩაფხუტებს და ისინი სავარაუდოდ იქამდე ვიდრე არ გახდება საქმეში მათი ჩართვის აუცილებლობა იქნებიან ავტობუსებში და არ გადმოვლენ ამ ტერიტორიიდან. მე ასევე კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა უკვე რამდენიმე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი მზადყოფნაში არიან, რომ მოხდეს დღევანდელი ღონისძიების უსაფრთხოდ ჩატარება, ტერიტორიაზე გამოძახებული და მობილიზებული ყავთ როგორც საპატრულო, ასევე კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები და შესაბამისად, არ ვიცი, ამ ეტაპზე თუ ვივარაუდებთ, სამართალდამცავი უფრო მეტია ადგილზე, ვიდრე ის ადამიანები, ვისაც გაცხადებულად აქვთ ამ სეანსების ჩაშლა.
ასეთი ამ დროისთვის ვითარება კინოთეატრი ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩვენეთ ჩვენი სიტუაცია რომელიც ხდება აქ რაც შეეხება ვერისბაღს ჯერჯერობით რამდენიმე წუთის წინ ამოვედით ჩვენ ვერისბაღიდან იქ არ იყო რაღაცა განსაკუთრებული მობილიზება იმ ჯგუფებისა რომლებიც აპირებენ რომ აქცია გამართონ კინოთეატრ ამირანთან თუმცა მათ დაანონსებული აქვთ რომ რამდენიმე წუთში უკვე უნდა დაიწყონ ვერისბაღში შეკრება და იქ მივა ალბათ ამ ადამიანების ერთ-ერთი ლიდერი ლევან ვასაძე რომელიც მე უფრო ვცლად ისაუბრებს იმ გეგმასთან დაკავშირებით თუ როგორ აპირებენ ისინი უბრალოდ გამორთონ და ჩაშალონ სეანსი ნათია როგორც ვატყობ სპეცეკიპირება იქნება მთავარი საცეკვაო ატრიბუტი დღევანდელ საღამოს მას ასე პოლიციისა და პოლიციის სრულმასშტაბიანი მობილიზაცია ამ დროისთვის გამოცხადებული თბილისის კინოთეატრებთან მათ შორის როგორც ჩვენ კადრში ვნახეთ ადგილზე იმყოფება საგანგებო დანიშნულების რაზმიც და ადგილზე არის სპეცეკიპირებაც რომელიც უკიდურესად რთული სიტუაციების გასანეიტრალებლად გამოიყენება ხოლმე ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას და გიამბობთ სხვა თემებზე სანამ თბილისის ქუჩებში ჰომოფობები საცეკვაოდ ემზადებიან და სამართალდამცველები მობილიზაციას აცხადებენ საქართველოს პარლამენტში ხინკლისთვის და მისი დეგუსტაციისთვის მოიცალეს რომან გოცირიძემ ვერ იპოვა შალვა თადუმაძის კურსელები რომლებსაც გენერალური პროკურორის იდენტური დიპლომი ექნებოდათ თუმცა თავისი სიტყვა მაინც შეასრულა ხინკალი პირდაპირ საკანონმდებლო ორგანოში მიიტანა და ჟურნალისტებს გაუმასპინძლა ბევრი მწერდა, მირეკავდა, ამბობდა რომ თადუმაძის კურსელია და როგორც კი დოკუმენტს მოუთხოვდი, არც ერთს არ აღმოაჩნდებოდა დოკუმენტი და აღმოჩნდებოდა ასე ვთქვათ, ყალბი კურსელები გადავწყვიტე რომ მიუხედავად ამისა მაინც დამოკმაყოფილები და მათი ასე ვთქვათ, სურვილი, მაგრამ სამწუხაროდ არც ერთი არ მოვიდა, ამიტომ გეპატიჟებით ჟურნალისტებს. ამერიკელი კონგრესმენების დელეგაცია პრემიერ-მინისტრს შეხვდა და საქართველოში შექმნილი ვითარება და მიმდინარე რეფორმები განიხილეს. მთავრობის მეთაურმა კონგრესმენ კიზინგერს საქართველოს მხარდამჭერი აქტის მიღების პროცესში ლიდერობისთვის მადლობა გადაუხადა. საქართველოს მხარდაჭერა კონგრესმა კი ორპარტიული დოკუმენტით დაადასტურა. საუბარი ასევე შეეხო საქართველოში ეკონომიკური და ინფრასტრუქტურული მიმართულებით დაგეგმილ ნაბიჯებს. ჩვენ განვიხილეთ ნატოში საქართველოს ინტეგრაციის საკითხები და ამასთან დაკავშირებით მოლოდინები, რომელიც არსებობს. ასევე დავადასტურეთ ამ მიზნების მიღწევის შესაძლებლობები. განვიხილეთ საქართველოს მხარდამჭერი აქტი, რომელიც წარმომადგენლობითმა პალატამ უმრავლესობით დაამტკიცა. ვისაუბრეთ საქართველოს მომავალზე და შესაძლებლობებზე. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საარჩევნო რეფორმები, რათა თითოეული ადამიანის ხმა ისმოდეს. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოსლევის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემაზე საუბრობს. ევროპული საქართველოს ლიდერი დავით ბაქრაძე კი ერთ-ერთი ადგილობრივი მაცხოვრებლის ოჯახში იმყოფებოდა და უშუალოდ ადგილზე გაეცნო მოსახლეობის პრობლემებს. ადგილობრივების ინფორმაციით ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოსლევის 5 უბანი სასმელი წყლის გარეშეა ამ დრომდე დარჩენილი. ადგილობრივები ყვებიან, რომ გამგეობა ბიუჯეტიდან თანხები დახარჯა, პროექტი ჩაიბარა, თუმცა მოსახლეობას წყალი დღემდე არ აქვს. ორი ჭარი გაჭრილი, საიდანაც რომელშიც წყალი არ არსებობს. ფაქტიურად თანხა გახარჯულია, სამუშაო შესრულებულია ყოველი არჩევნების წინ. სოფლის გამგებელი და დეპუტატი მიებუნება მოსახლეობას შეხვედრისთვის ეუბნება, რომ ეს არჩევნები თავმატარებიათ, არ მოიღოთ ხმა არჩევნების წინ ამ შეხვედრაზე. არჩევნები დავთორთავ და გაიკეთებ წყალს. დაიხარჯა თანხა, გაიჭრა ჭები, შესყიდული იქნა ცისტერნები და შლანგები და ყველაფრის გაკეთების შემდეგ ბოლოს აღმოაჩინეს, რომ თურმე არ არის წყალი. დაიხარჯა თანხა, გაკეთდა პროექტი, ვიღაცამ ჩამოწერა, რომ პროექტი გაკეთდა და სოფელს წყალი აქვს და მოსახლეობა არის უწყლოდ. ეს არის მუშაობა დღევანდელი ხელისუფლების და მინდა მოუწოდო ინფრასტრუქტურის მინისტრს დაინტერესდეს ამ სოფლის მდგომარეობით, დაინტერესდეს სად დაიხარჯა გამოყოფილი თანხა და რა გაკეთდა და რა ცისტერნები და რა იქნა შესყიდული ამ სოფლისთვის, სადაც დღემდე წყალი არ არის და მინდა მოუწოდო მას ჩაერთოს და მოაგვაროს ის პრობლემა, რომელიც ადამიანებს აწუხებს ამ სოფელში. ურთნის დაბალი ფასი მოუწესრიგებელი შიდა გზები და გაზრდილი მიგრაცია. ეს არის პრობლემები, რაზეც სოფელ ათენისა და ვარდისუბნის მოსახლეობა ამახვილებს ყურადღებას. როგორც ადგილობრივებმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარესთან გრიგოლ ვაშაძესთან და პარტიის სხვა ლიდერებთან შეხვედრისას აღნიშნეს, ადგილობრივი და ცენტრალური მთავრობისგან სრულიად იგნორირებულია მათი პრობლემები, მათი ცხოვრება კი დღითი დღე გაუსაძლესი ხდება.
ეს არის სოფელი, რომელიც ერთ-ერთი ძლიერი სოფელი იყო არა მარტო ლაგოდეხის რაიონში, არამედ მთელ საქართველოში, მაგრამ აი ხლა რომ გაიაროთ ქუჩაზე, ყოველი მეორე კარი დაკეტილია. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები ამ სოფლიდან, ამ ქვეყნიდან გარბიან და ნახევარზე მეტი სოფელი არის ემიგრაციაში. ეს მოიტანა ზუსტად დღევანდელი ხელისუფლების მმართველობამ და იმ გაჭირვებამ, რომელი გაჭირვებაც დღეს სუფევს არა მარტო კახეთში, არამედ მთელ საქართველოში. ზარა გვაქვს არის დანგრეული, მიგრეული, თუ ყველაფერი გაფუჭებული, არაფერი არა და არის ხედებით რაც არის გაკეთებული. ვენახი მოვიყვანეთ. ჩაიბარეს 70 კაპიკი რა არის, როცა მისი მოყვანა და ის ძება ლარნახევარ და 2 ლარი. ლეხმა იწვალა თავისი 2 კაპიკი, საქონელი გაყიდა, რაღაცა გაყიდა და მოიყვანა და თვით ფული ვერ ავიღეთ, რა თქმა. სოფელი აბსოლუტურად დაიცალა. აბსოლუტურად. ვისაც შეუძლია სულ ყველა არის სასული საზღვარგარეთ. და ვინც დარჩენილი არის, აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ წავიდეს. იმიტომ რომ ასეთ უყურადღებობაში, ასეთ იგნორირებაში, ასეთ დამცირებაში საქართველოს მოქალაქე, ეს მათი სიტყვები არის, ციტატა არის, არ ყოფილა არასოდეს. და ამ უბედურების კონკრეტული მიზეზიც და მათი რისხვის კონკრეტული ადრესატიც ცნობილი არის. ეს არის ის, არ ვიცი, ნალექი, რომელიც ამოტივტივდა ზემოთ და რომელიც თავის თავს ქართულ ოცნებას ეძახის. და ჩვენ უბრუნდებით ისევ კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიას, იქ ცოტა ხნის წინ დაასრულეს მუშაობა კინოლოგების ჯგუფმა, ძაღლების საშუალებით მოხდა ტერიტორიის დათვალიერება, შემოწმება, სავარაუდოდ ეს უკავშირდება გავრცელებულ პრაქტიკას, როდესაც ჰომოფობიური ჯგუფები ცრუ შეტყობინებებით ცდილობდნენ ხოლმე ასეთი ღონისძიებების ჩაშლას და შეტყობინებებით თითქოს შენობაში იყო გარკვეული ასაფეთქებელი საშუალება, ასეთი პრაქტიკა არსებობდა წინა შემთხვევებში. შესაძლოა ეს მოწმება უკავშირდებოდეს სწორედ აი ამგვარი ვერსიის თავიდან აცილებას და გამორიცხვას. შესაძლოა ეს დაკავშირებული იყოს მაღალი რანგის სტუმრის ვიზიტთან დაკავშირებული ვიზიტთანაც, რომელიც გეგმავს პრემიერაზე დასწრებას. ეს ჩვენთვის უცნობია. ფაქტი არის ის, რომ კინოლოგების ჯგუფი დაახლოებით 9 საათის განმავლობაში, ამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ამოწმებდა კინოთეატრ ამირანის ტერიტორია. ჩვენ არ ვიცით, მოხდება თუ არა მსგავსი მეთოდით შემოწმება ყველა სხვა კინოთეატრისა საქართველოს მასშტაბით. კინოლოგთა და გამნაღმველთა ჯგუფი ერთად ამოწმებდა აი ამ კონკრეტული კინოთეატრის შენობას. ეს არის სწორედ კინოთეატრ ამირანის შიდა ტერიტორია, კადრებს ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვიღებთ. დაინახეთ ასევე პოსტერი ფილმისა, რომლის ჩვენებასაც მოჰყვა ეს ხმაური, რომლის ჩვენებასაც მოჰყვა საზოგადოების ერთი ნაწილის პროტესტი და ისინი იმუქრებიან, რომ ჩაშლიან ამ ჩვენებას, ჩაშლიან როგორც კინოთეატრ ამირანში, ასევე ყველა იმ კინოთეატრში, რომლის ეკრანებზეც დღეს სწორედ ფილმი და ჩვენ ვიცეკვეთ უნდა გავიდეს. ხედავთ ცოცხალ ჯაჭვს, რომელიც კინოთეატრ ამირანს აქვს შემორტმული. მსგავსი ვითარებაა სხვა კინოთეატრებშიც. ჩვენ გვქონდა საშუალება რამდენიმე წუთის წინ გვენახა გალერეა თბილისი, იქაც მსგავსი სურათი არის და იქაც რამდენიმე ასეული პოლიციელი აკონტროლებს სიტუაციას ადგილზე. მასალას ჩვენ პირდაპირ ეთერის რეჟიმში ვიღებთ, შეგახსენებთ დასრულებულია უკვე ტერიტორიის შემოწმება და ეს არის ვიდეო კადრები, რომელიც ჩვენმა გადამყებმა ჯგუფმა დააფიქსირა. უნდა ითქვას, რომ დღევანდელი ჩვენება საკმაოდ ხმაურიანი გამოდგა, როგორც გითხარით, მოქალაქეთა ერთი ნაწილი იმუქრება. პოლიციას კი უჩვეულო მობილიზაცია აქვს გამოცხადებული. ჩვენ გვქონდა საშუალება გვენახა სპეც ეკიპირება, რომელსაც როგორც წესი გამოიყენებენ ხოლმე დემონსტრაციების დასაშლელად. ის შორიახლოს არის, ასე ვთქვათ, დასაწყობებული და საჭიროების შემთხვევაში მას სამართალდამცველები როგორც ჩანს გამოიყენებენ. და ასევე უნდა ითქვას, რომ სამართალდამცველთა რაოდენობა მნიშვნელოვნად აჭარბებს საზოგადოების იმ წარმომადგენელთა რაოდენობას, რომლებიც დეკლარირებულად ამბობდნენ, რომ ისინი ჩაშლიან დღევანდელ ჩვენებას. წუთი-წუთზე უკვე ვერის პარკში ელოდებიან ლევან ვასაძეს, ერთ-ერთი ჰომოფობიური ჯგუფის ლიდერს, რომელიც გამოირჩევა ხოლმე თავისი ჰომოფობიური განცხადებებით. ვერის ბაღი არის სულ რამდენიმე მეტრში კინოთეატრ ამირანიდან, ასე რომ უნდა ვივარაუდოთ
რომ სწორედ ამირანი იქნება ეპიცენტრში დღევანდელი მოვლენებისა და სწორედ აქ იქნება ყველაზე დიდი საპროტესტო ან ყველაზე დიდი აქცია ჰომოფობიური და სიძულვილით მოტივირებული ჯგუფებისა. ეს კი არის კადრები თუ როგორ ხდებოდა ტერიტორიის შემოწმება, კინოთეატრის შენობის შემოწმება კინოლოგების ჯგუფისა და გამნაღველების ჯგუფის მიერ. კიდევ ერთი კინოთეატრი, ამჯერად გალერეა თბილისიდან ვასილ დაბრუნდაშვილი ჩაგვერთვება თბილისში, რომელიც შემთხვევის ადგილზე მუშაობს და გვეტყვის რა ხდება გალერეა თბილისში. ვასილ, შენ პირდაპირ ეთერში ხარ. დიახ, ამ დროისათვის ისევ შეიძლება ითქვას, რომ უპრეცედენტო რაოდენობის სამართალდამცველთა მობილიზება შეინიშნება გალერეა თბილისში. სამართალდამცველები რამდენიმე წერტილში არიან მობილიზებული. შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ბევრი პოლიციელი არის გალერეას შემოსასვლელში პირველ სართულზე, ასევე იქ სადაც არის ავტოსადგომი, განსაკუთრებით დიდი რაოდენობით სამართალდამცველები კი მობილიზებულები არიან მეხუთე სართულზე, სადაც არის კინოთეატრი და სადაც უნდა გაიმართოს საღამოს 8 საათისთვის კინოჩვენება. მე ხა ჩემს ოპერატორს კიდევ ერთხელ ვთხოვ, რომ გვაჩვენოს კადრში თუ რამდენ წერტილზე არიან ამ სართულზე მობილიზებული საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები. ჩემგან მარცხნივ იმყოფებიან რამდენიმე ათეულობით სამართალდამცველი, ასევე მარჯვენა მხარესაც საკმაოდ ბევრი სამართალდამცველის მობილიზება შეინიშნება. ვთხოვ ოპერატორს, რომ ის კადრიც გვაჩვენოს. უშუალოდ პერიმეტრი კი ისევ არის გადაკეტილი სპეციალური წითელი ლენტით და ამ პერიმეტრს სავარაუდოდ გახსნიან კინოთეატრის წარმომადგენლები მას შემდეგ რაც ადგილზე სტუმრები დაიწყებენ მოსვლას. როგორც უკვე გითხარით, ჩვენება დაგეგმილი არის 19 საათსა და 45 წუთზე. ცოტა ხნის წინ ამ ტერიტორიაზე, კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე სამართალდამცველების უპრეცედენტო მობილიზებასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა გააკეთა განცხადება. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, ისინი გააკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რათა დაიცვან ფილმზე მოსული ადამიანების უსაფრთხოება, თუმცა ჩვენს კითხვაზე, რატომ გახდა ერთი ჩვენებისთვის ამდენი სამართალდამცველის მობილიზება კონკრეტულად ამ კინოთეატრში, ისინი პასუხობენ, რომ აქ არის მობილიზებული იმდენი სამართალდამცველი, რამდენიც არის საჭირო. როგორც მოგიხსენებათ, საზოგადოების გარკვეული ჯგუფების მიერ გაკეთებულია განცხადება აღნიშნული ფილმის ჩვენებასთან დაკავშირებით, რომ ერთად მოხდეს ფილმის ჩაშლა და საზოგადოების ორი მხარის ერთმანეთში დაპირისპირება. შესაბამისად, არა მარტო ამ კინოთეატრში, არამედ თბილისში არსებულ 5-ვე კინოთეატრში მობილიზებულია პოლიციური ძალები, რომლებიც უზრუნველყოფენ საზოგადოებრივი წესრიგის და მართლმსაჯულების დაცვას. შესაბამისად, როგორც თქვენამდე აღვნიშნეთ, შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი ამოცანაა ადამიანის სიტყვის თავისუფლების გამოხატვის უფლების დაცვა. ჩვენ მიმოქმედებ ჩვენი ერთი ფილმის ნახვისთვის ასეულობით სამართალდამცველის მობილიზება არის საჭირო. ერთი ფილმის ნახვისთვის ასეულობით სამართალდამცველის მობილიზება არის ბატონო ვაჟის. შესაბამისად, მობილიზებულია ადეკვატური ძალები, სადაც იქნება საჭირო და გახდება დაცვა წესრიგის, თქვენი ძალა იქნება გამოყენებული. შლის ინიციატორებს. ვერ მოგახსენებთ ამას. ვერ დაგიდახტებით. დიახ, აქ დაახლოებით 4 საათისთვის დაანონსებული არის, რომ უნდა მოვიდნენ ვასაძის მხარდამჭერები და ასევე სხვა ადამიანები, რომლებიც ამ ფილმის ჩვენებას აპროტესტებენ და სავარაუდოდ ისინი აცხადებენ, რომ აქ გარკვეულწილად არ დაუშვებენ ადამიანების შემოშობას ამ ფილმის სანახავად. როგორც უკვე გითხარით, ინციდენტების თავიდან არიდების მიზნით აქ ადგილზე ასეულობით სამართალდამცველი არის მობილიზებული. ჩვენ ვრჩებით ამ კონკრეტულ ადგილზე და ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და მოვლენების განვითარების შესაბამისად დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. აქვე უნდა ითქვას, რომ კიდევ რამდენიმე საათი არის დარჩენილი ფილმის ჩვენებამდე. ვასილ დაბრუნდაშვილი გალერეა თბილისიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. და რამდენიმე წუთში ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავთავთ კიდევ ერთ ლოკაციას და ვნახავთ თუ რა ხდება საქართველოს თბილისის უпростоრად სხვა კინოთეატრებში. რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ჩავთავთ City Malls, ეს არის კიდევ ერთი სავაჭრო ცენტრი, სადაც განთავსებულია ერთ-ერთი კინოდარბაზი და სადაც ასევე დაგეგმილია საღამოს 8 საათისთვის ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ ჩვენება. იქ ასევე ელოდებიან ჰომოფობიური ჯგუფების
ჰომოფობიური ჯგუფების აქციას. ეს კი არის ისევ რუსთაველის გამზერი და გალერეა თბილისის მიმდებარე ტერიტორია, როგორც ხედავთ, არა მხოლოდ შენობის შიგნით, არამედ გარე პერიმეტრიც, ასე ვთქვათ, სამართალდამცველების კონტროლზე არის აყვანილი. ეს კი არის თქვენ ახლა კადრში ხედავთ თუ როგორი იყო ვითარება რამდენიმე წუთის წინ ფილარმონიის მიმდებარედ ხედავთ ხატიან და ჯვრიან მამაკაცებს რომლებიც როგორც ჩანს აქ მოვიდნენ ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ გასაპროტესტებლად გეტყვით რომ ჰომოფობიური ჯგუფების აზრით ეს ფილმი წარმოადგენს გარყვნილების პროპაგანდას და როგორც ისინი სხვადასხვა სატელევიზიო ინტერვიუებში ამბობდნენ ამ ფილმის ხილვა მაყურებელში აღძრავს ჰომოსექსუალურ ლტოლვებს და ამიტომ ითხოვენ ისინი ჩვენების ჩაშლას და თვლიან რომ ამ ფორმით ისინი იცავენ საკუთარ ქვეყანას იცავენ მომავალ თაობებს გარყვნილებისგან. ეს არის მათი პოზიცია და აქვე უნდა ითქვას რომ ისინი იმუქრებიან რამდენიმე დღეა რომ ფილმის ჩვენებებს ყველა კინოთეატრში სადაცაც დაგეგმილია ისინი ჩაშლიან. თუ როგორ და რა ფორმით დავალოდოთ მოვლენათა განვითარებას, ნახოთ როგორ რა ვითარება იქნება საღამოს 8 საათისთვის, როდესაც დედაქალაქის 5 კინოთეატრში, ასევე ბათუმის 1 კინოთეატრში თითქმის ერთდროულად დაიწყება გახმაურებული ფილმის ჩვენება. ფილმი კი საკმაოდ წარმატებულია, აქვე უნდა ითქვას საერთაშორისო ასპარეზზე ის არაერთი საერთაშორისო კინოფესტივალის აღიარებული და რჩეული ფილმია და აქვს ძალიან რეალური შანსი ოსკარის ნომინანტიც კი გახდეს და ოსკარის ნომინაციაზეც კი იქნას წარდგენილი. თუმცა აქამდე ჯერ ძალიან ბევრია. არც ერთ ქვეყანაში, ძალიან ბევრ ქვეყანაში გაიმართა ამ ფილმის პრემიერა, ჩვენება, ძალიან ბევრ ქვეყანაში ხვდებოდნენ შემოქმედებით ჯგუფს, როგორც და ტაშს უკრავდნენ, საქართველოში კი ხედავთ საზოგადოების ერთი ნაწილი, ასე ვთქვათ, მუქარი შემცველი განცხადებებით გამოდის, მათ უყენებს ბრალდებებს, რომ ისინი გარყვნილების პროპაგანდას ეწევიან და ემუქრებიან ჩვენების ჩაშლით. ჩვენება კი სულ 3 დღე გრძელდება, დღეს, ხვალ და ზეგ. ეს გარკვეულად პრომო აქცია, ასე ვთქვათ, ამ ფილმის მხარდასაჭერად. გიგლა თუმანიშვილი სითიმოლიდან გვიერთება პირდაპირ ეთერში, ეს არის კიდევ ერთი შოპინგ ცენტრი. გიგლა პირდაპირ ეთერში ხარ. გიგლა, მანდად შეინიშნება თუ არა სამართალდამცველთა მობილიზება? ვინდრე ყავს? გიგლა, შენ ახლა პირდაპირ ეთერში ხარ, გვაინტერესებს რა ხდება იმ კინოთეატრთან, სადაც ახლა შენ იმყოფები? საბურთალოს რაიონში სინემასთან სადაც აშენდა ახალი კინოთეატრი, აქ დიდი ოდენობით საპატრულო პოლიციის შენაერთები არის მობილიზებული, ისინი ელოდებიან უკვე ჩვენების დაწყებას, სადაც გაიმართოს პრემიერა. აქ საკმაოდ დიდია მობილიზება, მასშტაბურია პოლიციელების რაოდენობა. აქ იმყოფებიან მესამე სართულზე არის ძირითადად თავმოყრილი სამართალდამცველები. საკმაოდ ბევრნი არიან წარმოდგენილი დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიიღო განსაკუთრებით ზომები, რომ იყოს დაცული აქ მოსული მაყურებლების უსაფრთხოება. რა თქმა უნდა, ჩვენება ჯერჯერობით არ დაწყებულა, რამდენიმე საათში უნდა დაიწყოს. დაახლოებით 8 საათზეა დაანონსებული, რომ დაიწყება ჩვენება, თუმცა მანამდე განსაკუთრებით გამკაცრებული აქ შემოსვლის შესაძლებლობა მაყურებლები სპეციალური კიბით ამოდიან აქ, სწორედ ახლა ხედავთ ამ კადრებში ამ კიბეს, საპატრულო პოლიცია მათ ამოწმებს და სწორედ ამის საშუალებით ხდება შემოსშვება. აქ არის დატყნებული დეტექტორები, რომელსაც გადიან აქ მოსული მაყურებლები. კინოჩვენება, როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით არ დაწყებულა, 8 საათზეა დაანონსებული, თუმცა მანამდე, როგორც უკვე გითხარით, აქ პოლიცია იცავს უსაფრთხოებას, აქ როგორც ხვდებით, უკვე მოიყვანეს გამნაღმველები, რომ შეამოწმონ ჩვენებამდე, რომ არ იყოს გარკვეული იყოს საუბარი, რომ შესაძლოა ყოფილა შემთხვევები, რომ დაინაღმა, იყო ასეთი ზარები და მცდარი აღმოჩნდა ეს ინფორმაცია, თუმცა სწორედ ახლა ამიტომ გამნაღმველები მუშაობენ, რომ თავიდან იქნას არიდებული ყველანაირი ინციდენტი. საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, როგორც უკვე გითხარით, აქ არიან და უსაფრთხოების ნორმები არის გამკაცრებული. კინოთეატრის დარბაზი ჯერ არ გაღებულა, ეს დაახლოებით ალბათ ჩვენებამდე 1 საათით ადრე გაიღება ეს დარბაზი
და უკვე მოხდება მაყურებლების შეშვება. ჯერჯერობით აქ არავინ არის მოსული თავად მაყურებლები, მიუხედავად იმისა, რომ გაფრთხილება აქვთ მათ მიღებული, რომ შესაძლებლობის ფარგლებში კინოსეანსის დაწყებამდე თუნდაც 1 საათით ადრე მოხდეს მოსვლა მაყურებლების, რომ თავიდან იქნას არიდებული რიგები მათ შორის და უსაფრთხოების ნორმები გაიარონ დროულად. ასეთია ვითარება აქ ამ დროისთვის კინოთეატრ კავეაში ვიმყოფებით ჩვენ საბურთალოს მოლის ტერიტორიაზე და ასეთი არის მდგომარეობა, საპარტნიორო პოლიცია არის მობილიზებული, როგორც უკვე გითხარით, შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებული ზომები აქვს დღეს მიღებული. დაახლოებით რასაც ხედავთ ახლა კადრში, ალბათ 200-მდე სამართალდამცველი იქნება ამ ეტაპისთვის მოსული აქ, თუმცა ჩვენი ინფორმაციით აპირებენ, რომ კიდევ დაამატონ შენაერთები კინოთეატრის ტერიტორიაზე. ესეთი არის სურათი მიშა ამ დროისთვის კინოთეატრ კავეასთან. გიგვა თუმანიშვილი გვერდთვებოდა კიდევ ერთი კინოთეატრიდან, სადაც ასევე სამართალდამცველთა მობილიზაცია. უბრუნდებით ახლა ვერის ბაღს, სადაც პირველ განცხადებები კეთდება. ლევან ვასაძე გააკეთებს განცხადებას. ლევან ვასაძის მხარდამჭერები იკრიბებიან უпроსტორად და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი პოზიცია დღევანდელ კინოჩვენებასთან დაკავშირებით. ხო და დღეს აუცილებელია თანადგომა აქ ჩვენი. მაგრამ როგორც ასეთი ეს ძალიან ძნელი არის ასეთნაირად მკურნალობა თავიდან უნდა დაიწყოს ყველაფრის. ჩვენ დავკარგეთ ზნეობა. დღეს იმას გეგმავთ, რომ არ უნდა მოხდეს აი იმ გახსნილი ფილმების ჩვენება. გაუშვა გიორგი სააკაძე და გაუშვან ქართული ფილმები და არაფერი არ იქნება საჭირო არავისგან დაცვა, სიხარულით მივა ნაღდი ქართველი ხალხი და უყურებს. საბჭოეთის დროს გადაღებული ჯარისკაცმა სიზმამა გაუშვან. რა ზნეობა და რა ადამიანობას ამჟღავნებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის სასაღები ეს. აი ეს არის მოქალაქე, მსოფლიოს მოქალაქე ის იყო. ჩემი მოთხოვნა ზნეობა. სიკეთე და არ გვინდა ჩვენ გარყვნილება. არც ისეთი ფილმები არ გვინდა ვიღაცა რო წაიყვანს და მოამზადებს და რაღაცას გადაიღებს მერე და იმას აქცევენ იმას. ჯერ რა არის ოსკარი? ეს ამიხსნას ვინმე ხალხს აუხსნათ რა არის ოსკარი. და მე ვილაპარაკოთ მე დანარჩენზე. აქციაზე მივიღებ იმ ზომებს და იმ გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებს საერთოდ ჩემი ხალხი. აი, ვისაც ხედავ, ვინც იქნება აქ ზნეობისთვის მოსული. დავდგები მე იმათ ხარეზე, დავდგები ჩემ სამშობლოს. ჩემ სამშობლოს თუ რაც არ ამნებს და მის სასიკეთოდ იქნება, იმას დავდგები მე. სახელობა რომთა? კი ბატონო, გეტყვი, გიორგი გოგრიჭიანი. ესენი არის ჩვენ ახლა ვისმენთ ლევან ვასაძის და სხვადასხვა ჰომოფობიური ჯგუფების მხარდამჭერი ადამიანების მოსაზრებებს დღევანდელ ჩვენებასთან დაკავშირებით. ჩვენი ადრესატი არის ხელისუფლება, მას მიმართავთ. ხელისუფლების მიმართა გვაქვს ეს პრეტენზია, რომ დიმიტრი ლორთქიფანიძემ უკვე მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს, უნდა დაინიშნოს ექსპერტიზა, მოვითხოვთ რომ გამოვლინდეს ამ ფილმში ასახული პორნოგრაფია და კანონის ფარგლებში უნდა აიკრძალოს ამ ფილმის ჩვენება, იმიტომ რომ პორნოგრაფიის ტირაჟირება არის დანაშაული. თუ ხელისუფლება კითხვები დამისვიდა კიპასო. რას აპროტესტებთ და რას გეგმავთ დღეს? მე ვაპროტესტებ ასეთი ფილმების ჩვენებას საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ იმ დონეზე, რომ ჩვენმა ახალგაზრდობამ ეს ფილმი მიიღოს ისე, როგორც იღებენ სხვა ქვეყნებში. ჩვენ ჯერ მაგ დონემდე არ არის ჩვენი სახელმწიფო მისული. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ეს პროპაგანდა არ უნდა იყოს. ამ ზნეობრივი მორალის პროპაგანდა არ უნდა იყოს საქართველოში. ჩვენ სხვა ტრადიციებზე და ეროვნულ ღირებულებებზე ვართ გაზრდილი და გვინდა რომ ჩვენი შვილებიც ისევე აღიზარდონ. აი ამას ვაპროტესტებ მე. თქვენ როგორც ერთ მოქალაქე ეს ასაპირებთ დღეს. ჩემნაირად მოაზროვნე ხალხთან ერთად წინ აღვუდგე ამ უმსგავსობას და ამ უზნეობას, რომელიც ქართველ კაცს და ქართველ ხალხს არ შეეფერება არანაირად. თქვენ აპირებთ რომ არ შეუშვათ ადამიანები, ან რა გეგმა გაქვთ თქვენ? არა, როგორც თქვენს რომ კორიდორს მოვაწყობთო და აი ამ კორიდორში ვინც გაივლის ის იქნება სირცხვილი.
საქართველოსი და ჩვენი ერის სირცხვილი. თქვენ ამ კორიდორში მიიღეს მონაწილეობის ერთ-ერთი მათგანი. და გავრცელებული ინფორმაციით სიძულვილით მოტივირებული ჯგუფები იკრიბებიან სწორედ ვერის ბაღთან და ფილარმონიასთან. ეს იქნება ერთგვარად შეკრების ადგილი, საიდანაც ისინი აპირებენ გადანაწილდნენ თბილისის მასშტაბით სხვადასხვა კინოთეატრებთან. თუ რა მდგომარეობა ამ წუთებში ფილარმონიასთან, ქეთა ციცქიშვილი, ჩვენი კორესპონდენტი გვერდება პირდაპირ ეთერში, ქეთა გისმენთ. დიახ, მიშა, ფილარმონიასთან ამ წუთებში აი ოპერატორს ვთხოვ, რომ ახლა აქეთ ვაჩვენოთ კადრი. იკრიბებიან ადამიანები, რომლებიც მხარს უჭერენ, ეწინააღმდეგებიან უпростоრად, რომ დღეს კინოთეატრებში გაიმართოს ფილმის ჩვენება. ისინი ამ წუთებში იკრიბებიან, როგორც ხედავთ, ესენი არიან სწორედ ის ადამიანები, ვინც აპირებენ, რომ შევიდნენ ამ ირანში და ამ ფილმის ჩვენება არ დაუშვან. ასევე მინდა განახოთ კადრში და მივალ ახლა მე იქით. აქ ფილარმონიის გვერდით ამ მხარეს მელიქიშვილის გამზირზე მობილიზებულია ყვითელი ავტობუსები. ეს ყვითელი ავტობუსები სავარაუდოდ არის იმისთვის, რომ თუ აქ რაიმე დაპირისპირება მოხდა, ადამიანები ამ ყვითელი ავტობუსებით გადაიყვანონ, რადგან ეს გამოცდილება ჩვენ უკვე გვაქვს, შეიძლება ითქვას, როდესაც სწორედ ასეთი ყვითელი მიკროავტობუსებით მიყავთ ხოლმე ადამიანები დაპირისპირების შემდეგ. ოღონდ ძირითადად ეს ადამიანები არიან ისინი, ვინც არიან შეიძლება ითქვას დაზარალებულები. გვახსოვს ჩვენ აქციები რუსთაველის გამზირზე, მაშინ როდესაც კლუბები დაარბიეს და ამის შემდეგ გაიმართა აქციები, სწორედ იქ შეიძლება ითქვას რადიკალი ჯგუფების მობილიზების შემდეგ აქციის მონაწილეები, რომლებიც იყვნენ მშვიდობიანები და ითხოვდნენ, რომ მათ მისცემოდათ სიტყვის გამოხატვის თავისუფლება, სწორედ ასეთი ავტობუსებით წაიყვანეს. არაერთი შემთხვევა ყოფილა კიდევ ასეთი, როგორც ჩანს, სწორედ ამისთვის არის ეს მობილიზება. აქ არის საპატრულო პოლიციის ეკიპაჟების და შეიძლება ითქვას, რომ მთელს ტერიტორიაზე ფილარმონიის გარშემო, ესე იგი კინოთეატრ ამირანთან, ასევე აქეთ ამ მხრიდანაც ფილარმონიის არის სრული მობილიზება საპატრულო პოლიციის და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების. მე ხლა ვეცდები, რომ გავესაუბრო, რა თქმა უნდა, ისინი მეტყვენ, რომ უნდა მიუმართო პრესსამსახურს, იმიტომ რომ ყოველთვის ასე ხდება ხოლმე, როდესაც სამართალდამცველებს კითხვებს უსვამთ, მაგრამ ჩვენ შევეცდებით, რომ მათგან გავიგოთ, რატომ არიან ეს ყვითელი ავტობუსები აქ მობილიზებულები და შეიძლება ითქვას, რომ ახლა ამ ყვითელ ავტობუსებში არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები მობილიზებულები. სავარაუდოდ აქ არის აღჭურვილობა. აი აქ ავტობუსში ჩანს კიდევაც. რატომ ხართ მობილიზებულები აქ? რატომ გახდა საჭირო და აუცილებელი, რომ ასეთი დიდი შემადგენლობით და დიდი ყოფილიყავით აქ დღეს ამ ტერიტორიაზე? შეგიძლიათ რომ გითხრათ? შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა ოფიციალური განცხადება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. დამატებით რა გნებათ? ამ ყვითელი ავტობუსებით მხოლოდ სამართალდამცველები მოვიდნენ თუ არის იმისთვის, რომ თქვათ აქ თუ რამე მოხდა ადამიანები გაიყვანონ ამ ტერიტორიიდან? საჭიროების თუ იქნება არწესიკის დაცვასაც შეეხება. კი ბატონო, მადლობა. გატარებული შესაბამისი კანონიერი კომისია. შეიძლება ვიხილოთ როგორც სხვა აქციების დროს, რომ ამ ყვითელი ავტობუსებით ადამიანები გაიყვანონ ტერიტორიიდან? რაც შემეძლო გითხარით. კარგით, მადლობა. მოისმინეთ თქვენ, რომ თუ გახდება ერთ-ერთი სამართალდამცველის პოზიცია, რომ თუ გახდება აუცილებელი, რა თქმა უნდა, ამ ავტობუსებით გაიყვანენ ადამიანებსაც, თუმცა ახლა ამ ავტობუსებში სხედან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, არ ვიცი კადრში რამდენად კარგად ჩანს, მაგრამ აქ თითქმის 10 ავტობუსი არის მობილიზებული, სადაც სხედან პოლიციელები, არის აღჭურვილობად სპეციალური ფარები, კეტები და ასე შემდეგ, რასაც ძირითადად იყენებენ ხოლმე ასეთ სიტუაციებში და ჩვენ ყველას გვახსოვს, რომ მსგავსი აღჭურვილობით პოლიციელები დგანან ხოლმე თითქმის ყველა აქციაზე, თუმცა დღეს არიან განსაკუთრებით მობილიზებულები, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ფილარმონიის გარშემო სწორედ ასეთი მდგომარეობა, როგორც საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, ასევე კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები და შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფებით იმყოფებიან ტერიტორიაზე. ეს არის ის ინფორმაცია, რაც მე შემიძლია, რომ ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიიდან მოგაწოდოთ, როგორც გითხარით, ოდნავ იქით ფილარმონიის შესასვლელთან უკვე იკრიბებიან ადამიანები, რომლებიც ეცდებიან, რომ დღეს კინოთეატრებში არ გავიდეს ეს ფილმი.
დააკეთა ციცქიშვილი გვერდთვებოდა ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც აპირებენ შეკრებას, რამდენიმე უკვე დაიწყო შეკრება აგრესიული ჯგუფების წარმომადგენლებისა და ისინი აქედან აპირებენ უკვე გადანაწილდნენ დედაქალაქის სხვადასხვა კინოთეატრებში და სწორედ იქ მოაწყონ, როგორც ისინი ამბობენ, მოაწყონ სირცხვილის კორიდორი და ამ ფორმით გააპროტესტონ და ხელი შეუშალონ ფილმის ჩვენებას. ამავდროულად ძალაში რჩება მათი მუქარაც, რომ ისინი არ დაუშვებენ ამ ფილმის ჩვენებას დიდ ეკრანებზე და ისინი ყველანაირად შეეცდებიან ჩაშალონ ეს ჩვენება, შეეცდებიან გამორთონ შესაბამისი ტექნიკური მოწყობილობები. თამარ ბაღაშვილი, ჩვენი კიდევ ერთი კორესპონდენტი შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა ხდება ამ წუთებში კინოთეატრ ამირანთან, რომელიც იქნება სავარაუდოდ დღევანდელი მოვლენების ერთ-ერთი მთავარი ეპიცენტრი. დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით კინოთეატრ ამირანთან, სადაც ზუსტად 8 ნახევარზე უნდა დაიწყოს ფილმის ჩვენება, თუმცა თქვენ უკვე ხედავთ ახლა რა ვითარებაა კინოთეატრის შესასვლელთან. მთელ პერიმეტრზე მობილიზებულები არიან სამართალდამცველები, თქვენ ხედავთ პოლიციის კორდონი საკმაოდ გაძლიერებული, რომელიც იცავს შენობის შესასვლელს. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე საათია დარჩენილი ჯერ კიდევ კინოსეანსის დაწყებამდე, ალბათ ადვილი მისახვედრია, რომ უსაფრთხოების ნორმების გაძლიერება აქ რამდენიმე საათით ადრე დაიწყო იმისთვის, რომ თავიდან იქნა საცილებული რაიმე უსიამოვნო ექსესი, რომლითაც ჰომოფობიური ჯგუფები უკვე რამდენიმე დღის განმავლობაში იმუქრებიან. აქ სულ ცოტა ხნის წინ მოყვანილები ყავდათ კინოლოგები, შეამოწმენ სპეციალურად შენობა იმისთვის, რომ გამოირიცხოს რაიმე მუქარა, ასე ვთქვათ, მაგალითად შენობაში ნაღმის არსებობის შესახებ, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ეს არის უკვე აპრობირებული მეთოდი, როდესაც უნდათ კინოსეანსის ჩაშლა ასეთი ზარები, ანონიმური ზარები, ხშირად ყოფილა, როდესაც შემოდის კინოსეანსის დაწყებამდე ან მისი მსვლელობის დროს. სწორედ აი ამ ინციდენტის თავიდან ასაცილებლად ეს ტერიტორია მთლიანად შემოწმებულია, აქ მუშაობდნენ როგორც კინოლოგები, ასევე გამნაღმველები და თქვენ ხედავთ, რომ უკვე პოლიციის კორდონს მიღმა აქ მშვიდი სიტუაცია და დაცვა გაძლიერებულია ასევე კინოთეატრ ამირანის შიგნითაც. პოლიციის თანამშრომლები, ასევე უსაფრთხოების თანამშრომლები იმყოფებიან მთელ ტერიტორიაზე და ისინი დაიცავენ სწორედ აქ მოსული ადამიანების უსაფრთხოებას. როგორც უკვე გითხარით, კინოსეანსი უნდა დაიწყოს ზუსტად 8 ნახევარზე და იმ მუქარების მიუხედავად, რომელიც ჩვენ გვესმის უკვე ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში, იმედია, რომ ყველაფერი ჩაივლის მშვიდად. თქვენ ხედავთ აქ მოთავსებულია სპეციალისტებიც, სადაც მომსვლელებს შეამოწმებენ, ეს არის მეტალოდეტექტორები, რომლის შემოწმებასაც გაივლიან აქ მოსული ადამიანები და ნახოთ, როგორ ჩაივლის დღევანდელი კინოსეანსი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვერის ბაღში არიან შეკრებილები, ის ადამიანები, ესე ვთქვათ, ულტრამემარჯვენე დაჯგუფების წარმომადგენლები და მათი ხელმძღვანელები და ისინი იმუქრებიან, რომ ყველა კინოთეატრში მივლენ ისინი, შევლენ იქ, საიდანაც მიდის კინოსეანსის ჩვენება და აუცილებლად მოახერხებენ იმას, რომ შეწყვიტონ ეს კინოსეანსი და აქ მოსულმა მაყურებელმა ვერ ნახოს. თუმცა კინოთეატრი ამირანი არ არის ერთადერთი ლოკაცია, სადაც დღეს იგეგმება ფილმის დაჩვენ ვიცეკვეთ ჩვენება და ასეთი სულ არის საქართველოს მასშტაბით 5 ლოკაცია, 1 ბათუმში და 4 თბილისში. სწორედ აი ამ უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე დღევანდელ კინოჩვენებას სავარაუდოდ ვერ დაესწრებიან ვერც და ვერც მთავარი როლის შემსრულებლები იმ კამპანიიდან გამომდინარე, რასაც ადგილი ჰქონდა სწორედ ამ ფილმთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ ეს ფილმი უკვე მთელმა მსოფლიომ აღიარა, მათ შორის კანის კინოფესტივალსაც და უკვე 30-ზე მეტ ქვეყანას აქვს ნაყიდი ამ ფილმის ჩვენების უფლება. ყველაზე რადიკალური გამოხმაურება და ყველაზე შეიძლება ითქვას არაადეკვატურიც მოყვა სწორედ საქართველოში, ანუ იმ ქვეყანაში, სადაც გადაიღეს ეს ფილმი და სადაც არიან საიდანაც არიან მთავარი როლის შემსრულებლები და ასევე ამ ფილმის რეჟისორი ლევან აკინი. ეს არის ქართული წარმოშობის შვედი რეჟისორი და მოგეხსენებათ, რომ ეს არის ქართულ-შვედური ერთობლივი კინოპროდუქცია. აი ასეთი ვითარებაა ახლა კინოთეატრ ამირანში მთელი პერიმეტრი, როგორც უშუალოდ შენობის შიგნით, ასევე მის გარეთ, ასევე ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე, ეს არის გაძლიერებული დაცვის კორდონი და ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები უკვე ცოტა ხანში.
მადლობა თამარ ბაღაშვილი კინოთეატრ ამირანიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში ჩვენ მსგავსი მეტალოდეტექტორები კიდევ ერთ კინოთეატრშიც ვნახეთ ცოტა ხნის წინ სითიმოლში საიდანაც გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა ახლა კი უბრუნდებით ისევ ვერის ბაღს სადაც ლევან ვასაძის მხარდამჭერები იკრიბებიან იქ ნათია ტრაპაიძე იმყოფება და გვეტყვის თუ რა ხდება ვერის ბაღში და რას ამბობენ იქ მისული ადამიანები დიახ, თქვენ ალბათ ჩემს უკან კადრში ხედავთ, რომ ნელ-ნელა უკვე იწყება აქ ადამიანების ერთი ჯგუფის მობილიზება. ესენი არიან ძირითადად ლევან ვასაძის მხარდამჭერები. თავად ლევან ვასაძე ტერიტორიაზე არ გამოჩენილა, თუმცა ამ ტერიტორიაზე უნდა ითქვას, რომ სამართალდამცავების განსაკუთრებული მობილიზებაც არ არის. პოლიციის წარმომადგენლები ვერის ბაღის შემოსასვლელთან უფრო დგანან, ვიდრე იმ ადგილას, სადაც ახლა ჩვენ ვართ და სადაც მიმდინარეობს ადამიანთა ამ ჯგუფის მობილიზება. ასევე უკვე ნელ-ნელა მე ოპერატორს ვთხოვრო გვაჩვენოს ნელ-ნელა მოეწყო ერთგვარი სცენა დააყენეს ხმის დინამიკები საიდანაც მას შემდეგ რაც ალბათ უკვე მოვლენ ლიდერები ისინი გააკეთებენ გარკვეულ განცხადებებს უკაცრავად და მიმართავენ აქ შეკრებილ ადამიანებს იმასთან დაკავშირებით თუ რას აპირებენ, რა გეგმა აქვთ, როგორ ფიქრობენ ისინი, რომ ხელშეუშლიან დღეს ფილმს და ჩვენ ვიცეკვეთ პრემიერას. თქვენ მოისმინეთ წინა ჩართვაშიც, რომ უშუალოდ კინოთეატრი ამირანის შესასვლელთან საკმაოდ დიდი მობილიზებაა სამართალდამცავების და როგორ მოახერხებენ ამ ყველაფერთან დაკავშირებით თავად ისაუბრებენ უკვე ლიდერები. რაც შეეხება ადამიანებს, რომლებიც აქ იმყოფებიან, ისინი ამბობენ, რომ ეწინააღმდეგებიან ამ ფილმის ჩვენებას იმის გამო, რომ მიაჩნიათ, რომ ეს არის გეი პროპაგანდა და შესაბამისად მათ არ უნდათ, რომ საქართველოში იყოს ამგვარი პროპაგანდისტული ფილმები. ისინი ასევე საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ულტიმატუმი აქვთ ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ და ისინი ითხოვენ, რომ ჩატარდეს სპეციალური ექსპერტიზა, რომელმაც უნდა დაადგინოს და შეაფასოს ხარისხი პორნოგრაფიული სცენებისა, რომელიც ამ ფილმშია გამოყენებული და ასევე ისინი ხელისუფლებას თხოვენ, რომ იქ არ ექნებათ ყველა შესაბამისი დასკვნა და დოკუმენტაცია ამ ფილმთან დაკავშირებით უარი თქვან მის ჩვენებაზე. არ უნდა მოხდეს აი იმ გახსნილი ფილმების ჩვენება. გაუშვა გიორგი სააკაძე და გაუშვან ქართული ფილმები და არაფერი არ იქნება საჭირო არავისგან დაცვა სიხარულით მივა ნაღდი ქართველი ხალხი და უყურებს. საბჭოეთის დროს გადაღებული ჯარისკაცმა სიზმამა გაუშვან. რა ზნეობა და რა ადამიანობას ამჟღავნებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის სასაღები ეს. აი ეს არის მოქალაქე, მსოფლიოს მოქალაქე ისივ. თქვენი მოთხოვნა რა არის? ჩემი მოთხოვნა ზნეობა. სიკეთე და არ გვინდა ჩვენ გარყვნილება. არც ისეთი ფილმები არ გვინდა ვიღაცა რო წაიყვანს და მოამზადებს და რაღაცას გადაიღებს მერე და იმას აქცევენ იმას რა. ჯერ რა არის ოსკარი? ეს ამიხსნას ვინმე ხალხს აუხსნათ რა არის ოსკარი. და მე ვილაპარაკოთ მე დანარჩენზე. ჩემნაირად მოაზროვნე ხალხთან ერთად წინ აღვუდგე ამ უმსგავსობას და ამ უზნეობას, რომელიც ქართველ კაცს და ქართველ ქალს არ შეეფერება არანაირად. კორიდორს მოვაწყობთო და აი ამ კორიდორში ვინც გავლის ის იქნება სირცხვილი საქართველოსი და ჩვენი ერის სირცხვილი. პროტესტებთ გეი პორნო ფილმის პრეზენტაციას საქართველოს სხვადასხვა კინოთეატრებში, ბათუმში და თბილისში რამოდენიმე ლოკაციაზე. პირველ რიგში ამირანში და სხვადასხვა ლოკაციებზე. რას გეგმავთ? ეს ცნობილი გახდება, როდესაც ბატონი ლევანი მობრძანდება ის სიტყვის აქ. სიტყვას ეთქვის შეკრებილ საზოგადოებას და სამოქმედო გეგმას მას შემდგომ დაისახება. გეგმავთ მშვიდობიანად ჩატარდეს ყველაფერი. როგორც მოისმინეთ, ეს ადამიანები, ვინც უკვე შეკრებილები არიან ვერის პარკში, ელოდებიან ლევან ვასაძეს და სწორედ მისი მოსვლის შემდეგ გაირკვევა კონკრეტული გეგმა, როგორც იმოქმედებენ ეს ადამიანები და როგორც შეეცდებიან, რომ ხელი შეუშალონ ფილმის დაჩვენ ვიცეკვეთ. დაგეგმილ პრემიერას, ერთადერთი რაც უკვე გაცხადებული აქვთ მათი სურვილია, რომ როგორმე შეეწინააღმდეგონ და გაწიონ პოლიციის კორდონი, შევიდნენ კინოთეატრში, სააპარატოში და უბრალოდ გამორთონ ფილმი. ნათია ტრაპაიძე გვერდებოდა ვერის ბაღიდან, სადაც ჰომოფობიური განწყობების ადამიანები იკრიბებიან. ცოტა ხნის წინ ფილარმონიასთან მივიდა ქართული მარშის, ეგრეთ წოდებული ქართული მარშის წარმომადგენელიც, რომელიც ახლა განცხადებას აკეთებს და შეგვიძლია ეს განცხადება მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში. არა, მე ესე დრამატულ სცენარს არ ველოდები ნამდვილად.
ჩვენ მოვედით როგორც მშვიდობიანი მანიფესტანტები და ჩვენ ვაცხადებთ საქვეყნოთ, რომ ეს არის გარყვნილება, ეს არის გარყვნილების პროპაგანდა და გარყვნილების პროპაგანდას არ დაუშვებთ ჩვენს ქვეყანაში. აი ეს არის ჩვენი მოთხოვნა. დანარჩენი რა იქნება ამას ცოტა ხანში თქვენი თვალით იხილავთ. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც უკვე პრემიერის დრო მოახლოვდება. ეგ რას ნიშნავს ბატონო სანდრო? რას ვიხილავთ ბატონო? მშვიდობიანი ფორმით ვაპირებთ აბსოლუტურად. კერძოდ მშვიდობიანი ფორმისა 1 საათნახევარი მოითმინეთ და თქვენი თვალით ნახავთ. ჩვენ ვაპირებთ მშვიდობიანად, აბსოლუტურად მშვიდობიანად, თქვენი თვალით ნახავთ. პოლიციის კორდონებია, ბატონო სანდრო, პოლიციის კორდონები არის, ბატონო სანდრო ამირანთან. ჩვენ არ მიგიშვებენ ალბათ იმ ჩვენ პოლიციელებზე ხდება, ანუ ამ ფილმის გაშვების უზრუნველყოფა. რას აპირებთ? ანუ არ უყევთ პოლიციის კორდონს, ძალის გამოყენებით შედიხართ, თუ აი მშვიდობიანი ჩაშლა მოგვიყევით, თქვენეული ვერსია. არა, ძალის გამოყენება უნდა ჩვენ მტერს. და აქედან გამომდინარე ჩვენ ამის ფუფუნებას არ მიცემთ არავის, რომ რაღაც ძალის გამოყენების გამო აქ რაღაც ქმედებები განახორციელოს. ჩვენ ვაპირებთ მშვიდობიანად გავაკეთოთ ის, რომ ეს არ მოხდეს. თუ რას ვაპირებთ, ამას ძალიან ცოტა ხანში ნახავთ, აი სულ რაღაც 1 საათი. ვაპირებთ რომ ამირანში შეხვიდეთ და გაჩიშოთ და ფილმი აღარ გავიდეს სხვა. ფორმა იქნება. რომ იყოს საზოგადოებისთვის, ვინც გიყურებს. თუ არა დამაჯერებელი იქნება საზოგადოება, თუ არა დამაჯერებელი იქნება 1 საათში იხილავთ, რასაც ვაპირებთ. უბრალოდ წინასწარ არ მინდა ამის თქმა, იმიტომ რომ არის რაღაცა. ისინი მოგიწოდებენ რომ წესრიგი დაიწყოს. აი მე მაგალითად ახლა აი აქედან რომ ამოდიოდი გადასასვლელიდან პოლიციამ ამთხოვეს რომ მარცხნივ არ წავსულიყავი, არ წავედი, წამოვედი მარჯვნივ. პოლიციას გთხოვთ რომ არ შეხვიდეთ, იქ დაგხვდებიან. ამ შემთხვევაში რას აპირებთ? პოლიციის ფუნქცია არ არის იმის განსაზღვრა ჩვენ თავისუფალი მოქალაქეები მშვიდობიანად რომელ ქუჩაზე გავივლით და რომელ ქუჩაზე არ გავივლით. კინოთეატრში შესვლას გულისხმობ. ამირანი არ არის ქუჩა, ბატონ სანდრო. ნახეთ თქვენ აპირებთ რომ მე პირადად არ ვაპირებ კინოთეატრ ამირანში შეჭრას. გარედან აპირებთ, გარეგან. ვაპირებთ რომ ეს ჩვენება მშვიდობიანად ჩავშალოთ. აღის ვალდებულებაა. თუ ეს ბოლოს მოქმედება არ არის, საშინელება არ არის, მაშინ მართალია ნახი გაგვდეთვლით რომ ეს მე რაც ნახე, ეს არის შეურაცხყოფა ეროვნული ტრადიციების და პროპაგანდას საშინელი საზოგადოების სიბოჭის ჰომოსექსუალიზმის. პოლიციაში ამის ჩაშლით რას ხომ არ არის, როდესაც მათ ეხებით გასწევთ. პოლიცია ამ შემთხვევაში კანონდარღვევი არის, ის არის ბოროტი მოქმედი, ის იცავს სამარცხვინო ერის მოღალატე მთავრობასთან ერთად იცავს აი ამ სიბინძურეს, ეკლესიის ძალიან კატეგორიულ წენდრებას არიზიარებს, ხალხის გამოსვლას მშობლების არიზიარებს და ემორჩილება რაღაც შვედეთის და ჭინკების კანონებს და ჭინკების დღის წესრიგს და ჩვენ გვაქვს ჩვენი ვალდებულება თუ სახელმწიფო ვღალატობს დაუცოთ ჩვენი ღირსება, ოღონდ არავის ფიზიკური დაზიანების გარეშე. მთავრობის გადადგომასაც ითხოვდით ჩვენ გააკეთეთ. თუ ეს 3 დღის განმავლობაში ჩვენ ვერ მოვახერხეთ ვერაფერი, მთავრობას დიდი ძალა აქვს, ახლა შეიძლება რუსეთს გამოუცხადოთ და იომა კიდევა თუ ტანკები დაგვასია ხა და დაგვასახეჩა და უდლებიცემა და მაინც ჩაატა და მაინც ყველაფერი გააკეთა, მე პირადად დიდი სურვილი მაქვს, რომ გადაიზარდოს პოლიტიკურ მოთხოვნებში, მაგრამ შეიძლება არ გამოგვიუდეს, მაგრამ მე მაქვს სურვილი. ერთ კინოთეატრში ფილმის ჩაშლით რას მიაღწევთ რომ გეტყვით? ჩვენ ეს რატომ უნდა მაშინ გაშვება უნდა ეს რიტუალური აქტია, რომ აი ჰომოსექსუალური პრობლემა არ არის, ჩოხა არაფერი არ არის და ეს არის რიტუალური გაშვება, თორე ისე რომ ფილმის მოყვარულები არიან და რაღაცა. ეს არის რომ მოხდეს ღიად დემონსტრაცია, ეს არის აქტი. ამდენად პრაქტიკულად აფიშა ფილმ სოფლიოსთვის ქართული ცეკვა. იგივე ტექსტ, იგივე დრამით შეიძლება გადაიღოთ, იგივე სიუჟეტით ქართულ სიმღერაზე. აი თქვათ რომელიმე პოპულარულ ანსამბლზე შეიძლება გადაიღოთ ეს. მე ვთვლი რომ უზნეობად არ არის საჭირო და ყველაფერს გავაკეთებ კანონიერების ფარგლებში რომ ჩემ შვილებამდე, შვილიშვილებამდე მივაღწიო იმას რომ აი ეს არის უზნეობა და არ არის თორე ამათ გადაწყვეტილებები მიღებული აქვს ამ ადამიანებს თვითონ. უნდათ ესე ცხოვრება, ხო? იცხოვრონ, მაგრამ იმას იმ ზღვარს არ გადავაბიჯებინებ და ყველანაირად ვეცდები რომ მათ ამ უზნეობის პროპაგანდა არ გაწიოს. აი როგორ წარმოგიდგენიათ სეანსის ჩაშლა ბატონკია? საკმაოდ ბევრ საუბრობენ იმაზე რომ უნდა შევიდნენ სააპარატოში გამორთონ ფილმი ან არა, ნუ ეხა ეგ ეხა
ყველას თავისი ისა მიდგომა აქვს. შეიძლება აქედან ვიღაცა ფოკუსი გააკეთოს და დენი გაითიშოს რაღაც, მაგრამ ნუ ეს მეგრი არ უყურებ. მე უყურებ ეს ხილ. წევრები საუბრობენ, რომ არის რამდენიმე გეგმა. ვინ არის ჩემი გუნდის წევრი? გუნდი ვინ არის? ადამიანები, რომლებიც იზიარებენ თქვენთან ერთად პოზიციას. გუნდი ეგრე არ არის. ძალიან ხოთი. არ გედავებით. უილს ამბობთ ხა ხო? შეუშალოთ ხელი ამ ფილმის ჩვენებას. ამ ეს ძვირფასი საზოგადოება იყო და ამას პასუხობთ. ბატონია, მე მინდა კითხოთ, აი მაგალითად მოქალაქეების უფლებაზე ვიყიდე ბილეთი და კინოს და პირველი ინციდენტი უკვე მოხდა ფილარმონიასთან არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი მამაკაცი ცდილობდა კინოთეატრ ამირანში შეჭრას, რისი საშუალებაც მას სამართალდამცველებმა არ მისცეს და ის დააკავეს. კეთა ციცხვიშვილი მოგვიყვება უფრო მეც იმის შესახებ თუ რა ხდებოდა რამდენიმე წუთის წინ კინოთეატრ ამირანთან. დიახ, მეშა ფილარმონიასთან იყო ეს მამაკაცი, როდესაც აქედან დაიძრა უკვე კინოთეატრ ამირანის მიმართულებით, ის იგინებოდა და ასე ვთქვათ იყო აგრესიული, მას სურდა რომ კინოთეატრ ამირანში შესულიყო და ნუ პოლიციამ აღკვეთა ეს ფაქტი, ეს ადამიანი არ დაუკავებიათ, უბრალოდ ტერიტორიიდან გაიყვანეს და რამდენიმე წუთის განმავლობაში გრძელდებოდა ეს ინციდენტი და შეუძლიათ ახლა მაყურებელს რომ ნახოს. ახლოს მიდე, ახლა გაჩვენე. აგავიზოთ, აი ბანაუზია. აგავიზოთ, ჩემი. მოგიტანე. აგავიზოთ, ჩემი საძო, გავიგე. და მიბაზე. ხელი ვიღო ციცაძე. კურტები და გავიგე. და მინა. მიგა აბა. აი ახოს თუ მიდიხართ ჟურნალისტები შეგიძლიათ გასცდას მაგაჩქარება ვერ გაივლით ეს რას არ გავივლი? ვერ გაივლით, აკეთე. გავივლი კიდევაც მაგერაც გავივლი რა. სუპერტებზე კიდე პიტარასები. ამათ დედაში თესაული. ხო არ გიყვართ რა, ვიცი. ვიცი და დელელა. უკან გამომბრძანდით, უკან გამომბრძანდით. დელელა გამოტავრეთ. ვერ გაივლით, ვერ აკეთე. დელელა არ გავაკეთებ. ვარიანტი რა. ერთი ხელი გამიშვი თუ შეიძლება. რა ჩეფერები. წადით თქვენი შეგიძლიათ კონკრეტულად. ვერ გაივლით მაგას. ჟურნალისტები და გამოდით, წამოდით. თბილისში არ ჩატარდებანი. თბილისში პიტარასტებიში არ ჩატარდებანი. ყველანი ვარ, თქვენი თეთა. ნუ იგინებით, ნუ იგინებით. არ ვაკავებ. დააკავეთ დავაკავოთ რა 200 რას მე ხალხს ვიცი აი ძიბი იმის დედას იმ სოსოს დედა რა პიტარასტები აქ ვერ გაგეცდები საქართველოში ვერ ასოდებ აი მას ვაპროტესტებ პიტარას რა თქვენ გაგეცდები რა საპროტესტო აქ ფილარმონიასთან უკვე იკრიბებიან ადამიანები და სწორედ ამ ტერიტორიიდან დაიშლებიან უკვე დაწავლენ სხვადასხვა კინოთეატრების მიმართულებით. აქ შეიძლება ითქვას, რომ შეინიშნება ძალიან ბევრი ნიღბიანი ადამიანი და ჩვენ ახლა მათ ვკითხავთ, რატომ გადაწყვიტეს, რომ ყოფილიყვნენ ნიღბებით. უკაცრავად, ნიღბით რატომ ხართ? გაქცეულია. იმიტომ ხომ არა, რომ თქვენი იდენტიფიცირება არ მოხდეს. არა, სისულელია. ქართული მარშის ბრძანდები? რა თქვენი საქმეა? ქართული მარშის. აი, აცი. ქართული მარშის. მელაძე სამოსმული. მე მთავარ არხზე ვმუშაობ. თქვენ ქართული მარშის წარმომადგენელი ბრძანდებით? ნუ ძირითადად ყველა მათგანის ახსნა არის ის რომ გაციებულები არიან, აქ სხვა ბევრი ნიღბიანიც შეინიშნებოდა. მე ხა გადავინაცვლებ აქეთ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დადიოდა აქ ნიღბით, უჩანთ კიდევაც მათ რომ უკეთიათ ნუ ზოგს კირსერზე ნიღება, ერთი ადამიანია კიდევ აქეთ უკაცრავად.
ნიღბით რატომ ხართ შეგიძლიათ რომ გითხრათ? გაიგეთ, ხო. ნიღბით რატომ ხართ თქვენც? ქართული მარშის ბევრი წარმომადგენელია ნიღბით. აი კიდევ ერთი არის აქ ნიღბიანი ადამიანი. თქვენს გითხარით რატომ ხართ ნიღბით კიდევ ერთხელ? ქაბატონო, თქვენი ვიდეო მიმართა გავრცელდა ცოტა ხნის წინ. რა საპროტესტო შეგიძლიათ რომ გითხრათ? არცებას. აქ ხართ მოსული აქციაზე მითხარით? რა საპროტესტებ? საქართველოს რო არ წაილეკოს ბოლომდე, აი მას ვაპროტესტებ. ჩემს ზურგს უკან ბავშვები დგას და არ მჭირდება რომ აი ამას უყურონ რა. ხო, მაგრამ თქვენი შვილები და ბავშვები ხომ არ მიდიან ამ ფილმს? რა მნიშვნელობა? რა მნიშვნელობა? სხვისი შვილები არ არიან? არა, იმას თვითონ. სხვისი შვილები არ არიან, შვილები რა მნიშვნელობა? ჩემი? ბატონო, ვისაც უნდა მივა, ვისაც? არავითარ შემთხვევაში ეს საქართველოა. ეს საქართველოა. ეგენი გვიწყვიტავენ ჩვენ. ეგენი. შემოგევლე რა. ეს არის მსოფლმხედველობრივი. თქვენ ფილმი ნანახი გაქვთ? მე ფილმის ნაწყვეტები მაქვს ნანახი, რომლებიც აბსოლუტურად არა, აბსოლუტურად ამაზე რა არის შიგნით რა? არა. შიგნით ფილმში რა სცენარი ვითარდება? ეს არის სუფთა პორნო, ეს არის ნამდვილი პორნო. აი გეი პორნო. აი რაზე დაყრდნობით გვეუბნებით? აი იმ კადრებზე დაყრდნობით, რაც მე ვნახე. აი გულის ამრევია, მე უბრალოდ მეც ვეღარ უყურე, ამის ყურება არის შეუძლებელი. ეს არის სულში ჩაფურთხება ქართველი ერის ჩოხახალუხში გამოწყობილი ადამიანები, კაცი კაცთან. ეს არის მსოფლმხედველობრივი კონფლიქტი. ჩვენი მართლმადიდებლური მსოფლმხედველობით გამოვიარეთ 4000 წლოვანი ისტორია და დღეს ქართველი კაცის ბუნდღა არ იქნებოდა, რომ ჩვენი მსოფლმხედველობით და ჩვენი მართლმადიდებლობით არ გვევლო. თქვენ რო არსებობ დღეს ქართველი რო ქვიათ, ასეთი ლამაზი რო ხართ, ასეთი ჭკვიანი რო ხართ, კარგი შესახედავი რო ხართ, ეს თქვენი წინაპრების დამსახურებაა და თუ გინდათ ამას ყველაფერს ხაზი გადაუსვათ, აი ამაშია. კი ბატონო. კარგი, ჩვენ ვიმყოფებით ფილარმონიასთან, როგორც გითხარით, აქ იკრიბებიან, როგორც ქართული მარშის ასევე წარმომადგენლები, ასევე უბრალო ადამიანები, რომლებიც აპროტესტებენ და ჩვენ ვიცეკვებთ ფილმის ჩვენებას სხვადასხვა კინოთეატრებში თბილისში, როგორც გითხარით, აქ არიან ადამიანები, რომლებსაც ნიღბები უკეთიათ სახეზე და მათი იდენტიფიცირება იქნება შეუძლებელი. ძალიან ბევრ შემთხვევაში გვინახავს ჩვენ ასეთი ფაქტები, როდესაც შემდეგ პოლიციისთვისაც კი რთულია ხოლმე, რომ მათი ვინაობა დაადგინოს. კეცა ციცქიშვილი გვერდთვებოდა ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც ნიღბებიანი და შავსათვალეებიანი ჰომოფობიურად განწყობილი ადამიანები იკრიბებიან და იმუქრებიან. ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის. ჩვენ დროებით გეშვიდობებით და მოვლენათა განვითარების შესაბამისად ისევ პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდებით.